დილამშვიდობის გუშინ საკმაოდ საინტერესო ღონისძიებას დავესწარი. საოცარ საქმეს აკეთებს მამუკა წერეთელი, მე-20 წელიწადია, თავს უყრის და ახერხებს ჩაატაროს უმაღლესი დონის ბიზნეს კონფერენცია საქართველოს ამერიკის ბიზნეს საბჭოს ფარგლებში, რომლის უცვლელი ხელმძღვანელია, ესლებია, როგორც ამერიკული გამოცემის და ჟურნალის რედაქტორი საქართველოში. პრინციპში არც მანამდეც უჩვეუდი ინფორმირებულობას, ვიცი რა ამერიკელების დამოუკიდებლობა. ნამდვილად განსაკუთრებული უნარები და მონდომებაა საჭირო ამგვარი ურთიერთობების სისტემატიზაციის და მოხერხებისთვის. რასაც მამუკა წერეთელი ახერხებს დიპლომატებს არ დაუმალავთ, რომ მთავარი გამოწვევა და ყველა ეტაპზე მაინც საქართველოს ცნობადობის ამაღლებაა შეერთებულ შტატებში, სხვათა შორის იგივე ფიქრობს პოლიტიკაში დაპაუზებული და კერძო სექტორში გადაბარგებული ირაკლი ალასანიაც, რომელიც საგანგებოდ ამ კონფერენციაზე დასასწრებად ჩამოვიდა თბილისში. ის საქმე, რასაც ვაკეთებ, ძირითადად არის, რომ რაც შეიძლება გავზარდო ამერიკული ბიზნესის, ასე ვთქვათ, ოპერაციები ევროპისკენ, ევროპულ ბაზარზე. ეს კომპანია, რომელშიც მუშაობ, საკმაოდ დიდწილად ჩართულია ჯანდაცვის ბიზნესში, ჩართულია საგონათლებლო ბიზნესში და ასევე უწევს კონსულტაციას ამერიკულ ორგანიზაციებს, რომლებსაც ევროპის ბაზარზე შესვლა უნდა. ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭოს თავმჯდომარე წელსაც მოახერხა და სერიოზული აუდიტორია შეკრიბა თბილისის მარიოტში. დამსწრე საზოგადოებაში ირეოდნენ როგორც ქართული პოლიტიკის, ასევე ბიზნეს საზოგადოების ლიდერები. აღსანიშნავი იყო უცხოელი ბიზნესმენების, ინვესტორების და ეკონომიკის ექსპერტების დასწრების მაღალი დონეც. მამუკა წერეთელი კონკრეტულ პერსპექტივებზე საუბრობს. აქცევენ ინვესტორები ამ რეიტინგებს ყურადღებას. ეს შეიძლება არ იყოს გადამწყვეტი ფაქტორი, მაგრამ ეს არის ფაქტორი, რომელიც ყურადღებას აქცევინებს ინვესტორებს ქვეყანას. ანუ ფაქტურად ეს არის რაღაც ქვეყნის წარდგენისთვის მნიშვნელოვანი ელემენტია. მაგრამ წარდგენის მერე ბუნებრივია საჭირო კიდევ სხვა რაღაცეები, იმისათვის რომ შესაბამისად ინვესტიციები მოხდეს, სამუშაო ადგილები შეიქმნას და ასე შემდეგ. სწორედ ეს გამორჩეულად საინტერესო თემატიკა იყო შერჩეული განსახილველად. პირადად დავესწარი პანელს, რომელიც იხილავდა ქვეყნის რეიტინგებს მზარდი ეკონომიკური ზრდის ჭრილში. დისკუსიაც მოყვა, ასევე საინტერესო მთავარი მოხსენებელი Heritage Foundation-ის, Heritage ფონდის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის თანაავტორი ენტონი კიმი გახლდათ. დამსწრე საზოგადოებას არ ჰქონდა შეჯერებული პოზიცია ინდექსების და რეიტინგების თანხმედრაზე, ეკონომიკური ზრდის პარამეტრების სინქრონზე ამ მონაცემებთან და რაც თავარია, რამდენად ნიშნავს ეს ყველაფერი ქვეყნის სწრაფ ეკონომიკურ კეთილდღეობას. თემა მართლაც დიდია. მახსოვს ამაზე ბოლოს ლევან ქისტაურთან ვისაუბრე რადიო კომერსანტში საკმაოდ საინტერესო დისკუსიისთაც და მგონია, რომ თემა გასაგრძელებელი იქნება. და ამავე ეთერში სულ რაღაც 2 საათში მამუკა წერეთელი თავადაც შემოგვიერთდება საქმიანებს ამ სტუდიაში და იმედი მაქვს, რომ კიდევ გავაგრძელებთ საკმაოდ საინტერესო თემაზე საუბარს, რომელიც თავადაც დაანონსა. მოკლედ დაუბრუნდეთ ახლა კიდევ სხვა მიმდინარე საკითხებს. მთავრობამ RMG Golds დმანიში 66,687 კვადრატული მეტრის ფართობის მიწა 25 წლის ვადით გადასცა. შესაბამისი განკარგულება 25 აპრილს არის მიღებული. შედეგად RMG Golds იჯარისუფლებით გადაეცა. დმანისის მუნიციპალიტეტში სოფელ დიდმანიში მდებარე 17,575 კვადრატული მეტრი არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი, 2280 კვადრატული მეტრი არასასოფლო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და ასევე 8153 კვადრატული მეტრი არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. ჩამონათვალშია ასევე კიდევ ერთი მიწის ნაკვეთი, საკმაოდ მოცულობითი 38689 კვადრატული მეტრი სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. კომპანიამ წლიურად 6669 ლარი საიჯარო თანხა უნდა გადაიხადოს. ამასთან კომპანიამ თითოეულ უძრავ ქონებაზე ან მათ ნაწილზე ოქროს გროული გამოტუტვის მოედნები უნდა მოაწყოს. დღეს სხვათა შორის ეთერში გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი დილა აგულაშვილი ვსტუმრობს კონკრეტული თემით, თუმცა ცხადია ამ და ბიზნესისთვის სხვა საჭიროებათა თემებსაც შევეხებით.
გონი ანონსიც საინტერესო გამოგვივიდა და ვნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის სპიკერების და თემების ანონსი. 24 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ზურა გაიპარაშვილი თესეუს ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი, სალომე ჭანტურიძე თესეუს ბიბლიოთეკის თანამშრომელი და პროექტის ხელმძღვანელი, იგლა აგულაშვილი გარემოს დაცვის მინისტრი, ნინო ზამბახიძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, აგროდაზღვავის თემაზე ნინა კობახიძეს Global Benefit Georgia's გენერალურ დირექტორს მასპინძლობს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. Aizeți საინტერესო სტუმრიანობა გველის დღეს. შემდეგი 3 საათი ვრჩებით TV პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით ყველაფერი ბიზნესსა და ეკონომიკაზე შინ თუ მსოფლიოში. საინტერესო სპიკერები, როგორც გითხარით, შემდეგი საათის განმავლობაში ვიდრე ქალების ნარატივი დაიწყება, რომელსაც გვანცალაღიძე შემოგთავაზებთ, თუმცა არც ერთ შემთხვევაში არ შემიძლია არ გამოვეხმაურო ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკას, რომელიც სადღესასწაულო ეთერს ამზადებს. Პარასკევს მოგიხსენება დამოუკიდებლობის დღეა და ელენე კვანჭილაშვილმა ვადაზე ადრე დაიწყო მზადება ეთერისთვის. I would like to pass along heartfelt congratulations to the Georgian people. Მთელი გულით ვილოცავ ქართულ ხალხს და საქართველოს მთავრობას ქვეყნის დამოუკიდებლობის 26 წლის თავს. მიიღეთ ეს გულითადი მილოცვა პირადად ჩემგან, ამერიკელი ხალხისგან და ჩვენი საელჩოსგან. Congratulations. Gilosov. Uhuret analitikas Paraskevs. დიაგონებელნი კვანჭილაშვილმა ყველას დაასწრო დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა საქართველოში, მას ამაში ამერიკელი კოლეგებიც ეხმარებიან, საინტერესო ანალიტიკა გელით წინ, თუმცა მანამდე საქმიანი დილა გვაქვს, დღეს 24 მაისია და შევიტყვეთ, რომ საქართველოს ღირსშესანიშნაობები მსოფლიოს ციფრულ მედიაში ვირუსულად გავრცელდება. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი და საქართველოს ეროვნული მუზეუმი, საქართველოს ეროვნული საგანძურის მსოფლიოში პოპულარიზაციის მიზნით ახალ პროექტს Share Georgia-ს იწყებს. პროექტის ფარგლებში ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში შეიქმნება ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების, მხატვრების, ლიტერატურის, გეოგრაფიული, ისტორიული, რელიგიური ღირსშესანიშნაობების ოქროს ხელნაკეთის შესახებ პოსტერები, რომლებიც შემდგომ ციფრული მედიის არხებით მთელი მსოფლიოს მასშტაბით ვირუსულად გავრცელდება. პროექტის პრეზენტაცია დღეს 12 საათზე საქართველოს ეროვნული მუზეუმის დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში გაიმართება. დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ ეს ის შემთხვევაა, როცა ყოველგვარი ზედმეტი დაცვითი პირბადის გარეშე შეგიძლიათ მიბრძანდეთ, დატკბეთ არაჩვეულებრივი ღირსშესანიშნაობებით და ახალი ტექნოლოგიებით, არც კი დააცემინებთ, ისე ისიამოვნებთ. მე მიხარია, რომ უახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით გრძელდება ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია. თუმცა ისიც ვიცი, რომ ანა ლაპიაშვილს ჩვენთვის არანაკლებ საინტერესო საკუთარი პროლოგი აქვს მომზადებული. ასე რომ კიდევ ერთხელ ყველას დილამშვიდობის და მივესალმები ანას. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს. პრინციპში ჩამონათვალე რომ სახლა გავაკეთებ შთაბეჭდილებას იმედი მაქვს რომ მოახდენს. ოსკარი, გრემი, ოქროს გლობუსი, ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი სამოქალაქო ორდენი, თავისუფლების ჯილდო, კენედის ცენტრის ჯილდო და როცა სხვათა შორის დღევანდელმა იუბილეარმა ეს ჯილდო 2000 წელს მიიღო, ის სულ 5 ადამიანს ჰქონდა. 2016 წლიდან ის უკვე ნობელიანტიც არის, ეს რობერ ალენ ციმერმანის ჯილდოების ჩამონათვალის მხოლოდ ნაწილია. ბობ დილანი 1921 წლის 24 მაისს დაიბადა და ჯილდოების ჩამონათვალში არ გამოვიყენე, მაგრამ აღსანიშნავად ღირს ისიც, რომ მისი სიმღერის ტექსტიდან ციტატა რომის პაპის ივანე პავლე მესამის ერთ-ერთი მესის დროს თავად ივანე პავლე მესამემ გამოიყენა. ეს სიმღერა იყო Blow in the Wind. არ ვიცი, ქარისგან იღებდა თუ არა ის ინსპირაციას, მაგრამ მისი სიმღერების ტექსტები ფაქტია, რომ გახდა ნობელის პრემიის ღირსი. მისმა შემოქმედებამ რამდენიმე თვის წინ
ნობელის პრემია დაიმსახურა და ცალკე ამბავი იყო ის და მისი პოზიცია თავად მის მიღებასთან დაკავშირებით. იყო ვერსია, რომ ის ჯილდოზე უარს ამბობდა, ამის მიზეზი კი ძირითადად ის გახდა, რომ მასთან დაკავშირება უბრალოდ ვერ ხერხდებოდა. ბოლოს და ბოლოს ამერიკელი მუსიკოსი და პოეტი ბობ დილანი ნობელის პრემიის მიღებას დათანხმდა. კომიტეტმა პრემიას მას 1 აპრილს სტოკჰოლმში კონცერტისას პირადად გადასცეს და დილანი ნობელის პირველი გამარჯვებული გახდა ლიტერატურის დარგში, რომელსაც ეს პრემია მუსიკალური ტექსტებისთვის ერგო. დილანის თბილისში სტუმრობის შესახებ სწორედ ნობელის კომიტეტის გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ ამ ეთერში ერთხელ უკვე ვისაუბრე და დღეს ამიტომ ამ ისტორიას აღარ გავიმეორებ. მოკლედ მხოლოდ იმას აღნიშნავ, რომ თანამედროვე კულტურაზე ციმერმანის გავლენა ნამდვილად დიდია და ეს ნობელის პრემიის გარეშეც ასე იყო. მან თავისი მუსიკალური კარიერა ფოლკის ჟანრში დაიწყო და მისი კუმირის ვუდი გატრის სტილში მალევე გახდა ეროვნული მუსიკალური გმირი. დილა პრინციპში არასოდეს აქცევდა ის განსაკუთრებულ მნიშვნელობას თუ რა მოსწონდა ან არ მოსწონდა მის მსმენელს და ადვილად გამოდიოდა ძველი ამპლუიდან და ირგებდა ახალს. ხუთშორის თაყვანისმცემლები ბევრჯერაც გაანაწყენა ამის გამო და ბევრჯერაც შეიცვალა მათი გემოვნება. ამ მხრივ გარდამტეხი მაინც 1965 წლის გამოსვლა იყო ფოლკ ფესტივალზე. დილანი თანამედროვე როკის ყველაზე ამოუცნობ ტიტანად მიიჩნევა და ბოლო პერიოდში მსოფლიო მასზე ისევ ალაპარაკდა, როცა ალბომების ტრილოგია გამოუშვა. ეს იყო Time of Out of Mind, Love and Theft და Modern Times. იუბილემდე რამდენიმე დღით ადრე კი თაყვანისმცემლებს ახალი ალბომი Fallen Angels შესთავაზა, რომელიც ისევ როგორც მისი წინა ალბომი ძირითადად ქავერებისაგან შედგებოდა. Rolling Stones-ის მიხედვით ჟურნალზე მაქვს საუბარი, ბობ დილანი ბიტსის შემდეგ როკ-ენ-როლის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვან ფიგურად დასახელდა. და მისი სიმღერები დღემდე ითვლება ადამიანების ჩაგვრის წინააღმდეგ ბრძოლის და პაციფისტურ ჰიმნებად, მაგრამ ის უნდა აღინიშნოს, რომ ასაკის მატებასთან ერთად ამბობდნენ, რომ მან დაკარგა თავისი შემართება და ის თავისუფლება, რომელიც მას ჰქონდა. თუმცა რამდენიმე ცნობილ ფილმშიც მოეს, რომ ამასობაში თამაში და მიუხედავად იმისა, რომ 75 წელს გადააბიჯა, წლის განმავლობაში 100-მდე კონცერტს მართავს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. აი, რაც შეეხება სამსახიობო კარიერას, მან ითამაშა ისეთ ფილმში, როგორც არის Pat Garrett and Billy the Kid. სხვათა შორის დილანი არა მხოლოდ თამაშობდა ამ ფილმებში, ამ ფილმებისათვის თავადაც წერდა მუსიკას და მისი სავიზიტო ბარათად ქცეული ჰიტი, რომელიც ახლა გესმით, სწორედ ამ ფილმისათვის დაიწერა. ბობ დილანის მთავარი მუსიკალური მიმდინარეობა მაინც ფოლკი, როკი, ბლუზი და კანტრია. ასეთი არის დღევანდელი იუბილერის ბიოგრაფიიდან მცირე ამონარიდი ესე შემთხვევა, როცა საკმაოდ ბევრის თქმა შეიძლება და არაერთხელ გვისაუბრია კიდეც ბობ დილანის ქართულ ვოიაჟებზე, როგორც აღნიშნე. მცირე ამონარიდია. ფაქტიურად თავის პროლოგში მოაქცია ბობ დილანის მთელი საქმიანი. არ მომიყოლია მისი და ბარაკ ობამას ურთიერთობა დონალდ ტრამპთან დამოუკიდებლობა, ეს მხოლოდ ბოლო 2 წლის ისტორიები და თავგადასავლები. ნობელის პრემიას რო გადმოქცევენ და ძლივს რო გიპოვიან, რაც თავარია ეს ხომ მოყევენ. ნახოთ დღეს ამ 24 მაისს ამ 4 შაბათ დღეს კიდევ ბევრი რამ მოხდა საინტერესო. ესეც ჩვენი გუნდის წევრების მიერ არის მომზადებული. ანუ ჩვენი კალენდრის კოლაჟი. ნახოთ რას მიამატებენ ანა ლაპიაშვილის პროლოგს საქმიანი დილის სხვა გუნდის სხვა წევრები. 1844 წლის 24 მაისს საზეიმო ვითარებაში მსოფლიო ისტორიაში პირველი დეპეშა იქნა გაგზავნილი. შეტყობინებამ, რომელმაც 64 კილომეტრიანი მანძილი გადალახა ქალაქ ვაშინგტონიდან ბალტიმორამდე, დანიშნულების ადგილს მორზეს ტელეგრაფის საშუალებით მიაღწია. ამ დღიდან ტელეგრაფი ცივილიზაციის განვითარების ისტორიაში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს გამოგონებად იქცა. სამუელ ფინლიბრის მორზეს საოცარმა გამოგონებამ ადამიანებს შორის კომუნიკაციის სრულიად ახალი ფორმა დაამკვიდრა.
მისი ნამდვილი სახელია რობერტ ალენ ციმერმანი, ამერიკელ მუსიკოს, პოეტსა და მწერალს მსოფლიო ბობ დილანის სახელით იცნობს. ის რუსეთიდან ევროპაში გადასახლებული ემიგრანტების შვილიშვილია. დაიბადა 1941 წლის 24 მაისს მინესოტას შტატის ქალაქ დუღუთაში. დაახლოებით 10 წლის ასაკში დაიწყო ლექსების წერა და ამავე დროს გიტარაზე და ფორტეპიანოზე დაკვრა. მასზე დიდი გავლენა ელვის პრესლიმ, ჯერი ლი ლუისმა და ადრეული როკ-ენ-როლის სხვა ვარსკვლავებმა მოახდინეს. 1962 წელს გამოვიდა ბობ დილანის სადებიუტო ალბომი. რამდენიმე წელიწადში კი მუსიკოსი უკვე ბიტლზის შემდეგ როკ მუსიკის ისტორიაში ყველაზე გავლენიან ფიგურად დაასახელეს. მისმა ჩაცმის სტილმა, საუბრისა და შესრულების მანერა, ზოგადად ცხოვრების წესმა და რა თქმა უნდა, მუსიკამ საკულტო სტატუსი შეიძინა. მის შესახებ გადაიღეს დოკუმენტური და მხატვრული ფილმებიც. 1956 წლის 24 მაისს შვეიცარიის ქალაქ ლუგანოში პირველად ჩატარდა ევროვიზიის სიმღერის კონკურსი. მასში 7 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას თითოეული 2 სიმღერით. ეს იყო ევროვიზიის ერთადერთი კონკურსი, რომელშიც თითოეული ქვეყნის წარმომადგენელი ერთზე მეტ სიმღერას ასრულებდა. 1957 წლიდან შეიცვალა წესები და მონაწილე ქვეყნებს მხოლოდ ერთი სიმღერის წარდგენა დაევალათ. ევროვიზიის სიმღერის პირველ კონკურსზე 1956 წელს გამარჯვება მოიპოვა მომღერალმა მასპინძელი ქვეყნიდან შვეიცარიიდან. ასე საკმაოდ საინტერესო იყო არის და იქნება დარწმუნებული ვარ 2017-ის 24 მაისიც. თუმცა 24 მაისამდე რა ინფორმაციებით მოვედით, რა ხდება ბიზნესსა და ეკონომიკაში, რა იყო საინტერესო გუშინ და საერთოდ რა ტენდენციები გამოიკვეთა, ამას ანა გაგვაცნობს. კვლავ მივესალმები კიდევ ერთხელ ანა ოპიაშვილს და მას და ყველა ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს წარმატებულ დღეს ვუსურვებ. სულ რამდენიმე წამში ვართ ბიზნესი ახლებით პირდაპირ ეთერში ტელეპირველის მაყურებლებისათვის და რადიოების საერთის და თბილისის მსმენელებისთვის. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გონეტაძის განცხადებით საქართველოში ჩინური ბანკის შემოსვლასთან დაკავშირებით კონსულტაციები გაიმართა. არის ინტერესი ასეთი ბანკის დაარსებასთან დაკავშირებით ნებისმიერი ინვესტორისთვის, რომელსაც სურს საქართველოში შემოსვლა და საბანკო ლიცენზიის აღება, ბაზარი გახსნილია, ამბობს გონეტაძე. საქართველოს ხელისუფლებამ საქართველოში არსებული ჩინური ბანკის დაარსებასთან დაკავშირებით ინფორმაცია შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ გავცნო, თუმცა დამატებითი ცნობები ამ თემასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ გვაქვს. არის ინტერესი ასეთი ბანკის დაარსებასთან დაკავშირებით. ზოგადად მინდათ მოგახსენოთ, რომ ნებისმიერი ინვესტორისათვის, რომელსაც სურს საქართველოში შემოსვლა და საბანკო ლიცენზიის აღება, ბაზარი არის აბსოლუტურად გახსნილი. ჩვენ მივიღებთ და დავამუშავებთ ყველა ინფორმაციას, რომელიც ამ შემთხვევაში წარმოდგენილი იქნება ნებისმიერი ინვესტორისაგან. ჩვენ წინასწარი განხილვებიც გვაქვს ხოლმე ასეთ ინვესტორთან. წარუდგენ ყველა ინფორმაციის სიას, რომელიც მათ უნდა წარმოადგინონ იმისათვის, რომ ასეთი ლიცენზია მიიღონ. იქ კონსულტაციები ამასთან დაკავშირებით იყო. ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგან კიდევ ერთი მოწოდება და გაფრთხილება მოვისმინეთ. კობა გონეტაძე მოსახლეობას მოუწოდებს სავალუტო ჯიხურებში ვალუტის გადაცვლის დროს სიფრთხილე გამოიჩინონ. მან აღნიშნა, რომ დარღვევები განსაკუთრებით ტურისტულ სეზონზე აქტიურდება, ამიტომ მოსახლეობამ უნდა იაქტიუროს და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში ეროვნული ბანკის ხელხაზს დაუკავშირდეს. მოწმებას რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ამ მიმართულებით. არ მინდა არანაირად რომ სეზონური ხასიათი კონდეს ამას, მაგრამ გვინდა თუ არ გვინდა უნდა ვთქვათ მაინც რომ როდესაც ტურისტული სეზონი აქტიურდება, მაშინ აქტიურდება ხოლმე ის დარღვევები. დარღვევები იყო სხვადასხვა ხასიათის, არსებობს ვალუტის გაცვლის კურსის წესები, რომელთა მოთხოვნებიც უნდა დააკმაყოფილონ გაცვლით და კურსებმა. ზუსტად აი ამ წესების შესაბამისობასთან შემოწმება მოხდა და აიქნა გამომდინარე მოხდა აი ამ სანქციების მიღება. ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების მნიშვნელოვანი საკითხები განხილეს საქართველოს და თურქეთის ეკონომიკის ministrების შეხვედრაზე, რომელიც თურქეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის ბინალი ილდირიმის საქართველოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გუშინ შედგა. გიორგი გახარიამ და ნიჰად ზეიბეკჩიმ საქართველოსა და თურქეთს შორის ვაჭრობის შემდგომი ლიბერალიზაციის საკითხებზეც ისაუბრეს და აღენიშნა, რომ დიდი პოტენციალია ამ ორ ქვეყანას შორის ექსპორტ-იმპორტის, ტურიზმის, ინოვაციების, ინფორმაციული ტექნოლოგიების და სხვა რამდენიმე სფეროების
სფეროში ურთიერთთანამშრომლობის. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ასევე მოლაპარაკებებს საქართველოსა და თურქეთს შორის გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფართოვებას, რომელიც საქონლით ვაჭრობის შემდგომ ლიბერალიზაციას და მომსახურებით ვაჭრობის ლიბერალიზაციის დამატებას გულისხმობს. ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტებისათვის ადმინისტრაციულ სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაწესებას მხარი დაუჭირა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები პირველ ჯერზე ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტებისათვის ითვალისწინებს ფიზიკური და იურიდიული პირის გაფრთხილებას სამართალდარღვევის ჩადენიდან 1 წლის განმავლობაში. სამართალდარღვევის მეორედ ჩადენა კი ფიზიკური პირის დაჯარიმებას 150 ლარით, ხოლო იურიდიული პირის დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით გამოიწვევს. ამავე დანაშაულის გამეორების შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა უკვე მესამე დაჯარიმებისას შესაბამისად გაიზრდება და 300 ლარი იქნება ფიზიკური პირის შემთხვევაში და 1000 ლარს მიაღწევს იურიდიული პირის შემთხვევაში. ფლექსი არენაზე ავტოსადგომის მოსაწყობა 2.626.000 ლარი გამოიყო. მთავრობის განკარგულებით ფლექსი არენას საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიების შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად ჩატარების მიზნით გამარტივებული შესყიდვის უფლება მიეცა. სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიების შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად ჩატარების მიზნით კი ფლექსი არენა ჯორჯიას გადაეცა უფლება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ნატანებში, ანუ შეკვეთილში მდებარე ფლექსი არენას საკონცერტო დარბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე ავტოსადგომის მოწყობის მიზნით სამშენებლო სამუშაოს სახელმწიფო შესყიდვა განახორციელოს გამარტივებული შესყიდვის საშუალებით, როგორც გითხარით, 2.626.000 ლარის ფარგლებში. ეს მთავრობის განკარგულებაშია მითითებული. ანაკლიის პორტის პირველი ფაზის მშენებლობა 15 ნოემბერს დაიწყება. ამის შესახებ ანგარიშია ნათქვამი, რომლის აქტიური განხილვაც დაიწყო და კომენტარების გაგზავნა დაინტერესებულ პირებს 15 ივლისამდე შეუძლიათ. პირველი ფაზის საკონტეინერო ტერმინალის ფუნქციონირება კი 2020 წელს უნდა დაიწყოს და ის მოიცავს 2028-2029 წლამდე პერიოდს. ცნობილია, რომ პირველი ფაზა ფოკუსირებული იქნება წელიწადში 8 მილიონი ტონა საკონტეინერო ტვირთის გამტარუნარიანობაზე. გუდვილის რეაბილიტაციის რეჟიმის მიმდინარეობა კი კრედიტორთა ნაწილის უკმაყოფილების მიზეზად რჩება. კრედიტორები ამბობენ, რომ სასამართლო მათ კრების მოწვევის საშუალებას არ აძლევს, რაც პირველი პრეცედენტია გადახდის უუნარობის საქმის წარმოების პროცესში. მათივე მტკიცებით, კომპანიაში, რომელსაც 28 მილიონამდე ფინანსური ვალდებულება გასასტუმრებელი აქვს, რეაბილიტაციის გეგმა ვერ სრულდება. ცხადყოფს იმას, რომ ფინანსური ანგარიშები 10 მილიონზე მეტი მოთხოვნის კრედიტორები ითხოვენ დაუყოვნებლივ, როგორც გადახდის უუნარობის საქმის წარმოების შესახებ. საქართველოს კანონით არის გათვალისწინებული მოწვეული იყოს კრედიტორთა საბჭო, რომელზეც კრედიტორებს ექნებათ საშუალება იმსჯელონ დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე. ეს განცხადება თავის მხრივ კრედიტორთა კომიტეტის თავმჯდომარემ გაავრცელა. შოვში ყაზახური ინვესტიციით დედათა და ბავშვთა სამკურნალო ცენტრი და სპორტსმენებისათვის განკუთვნილი გამაჯანსაღებელი კომპლექსი მოეწყობა. პროექტს კომპანია ევრაზიენ ინვესტი ახორციელებს, რომელიც უკვე ფლობს რაჭაში სასტუმროს პანსიონატ მამისონს, რომლის რეკონსტრუქციას თანამედროვე გამაჯანსაღებელი ცენტრის მშენებლობის პროექტის ნაწილია. კომპანიაში საქმის კურსთან საუბრისას განაცხადეს, რომ ახალი კომპლექსის მშენებლობა გზის მოასფალტების შემდეგ დაიწყება. ინვესტორი გამაჯანსაღებელ კომპლექსში დაახლოებით 10 მილიონი დოლარის ინვესტიციას ჩადებს. ლისის ტბაზე, ნახევ სტუდქალაქში სტუდენტების შესახლება სავარაუდოდ ახალი სასწავლო წლიდან დაიწყება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში განაცხადეს, რომ ამჟამად საერთო საცხოვრებლის გადაცემის იურიდიული პროცედურები მიმდინარეობს. საცხოვრებელში გარკვეული კვოტა უცხოელი სტუდენტებისთვისაც იქნება გამოყოფილი. ასევე დადგინდება კონკრეტული კრიტერიუმები ქართველი სტუდენტებისთვისაც. აზიის განვითარების ბანკმა შესაძლოა ტაპის გასცადენის პროექტი დააფინანსოს. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით ADB არ გამორიცხავს თურქმენეთი, ავღანეთი, პაკისტანი, ინდოეთის დამაკავშირებელი გასცადენის მშენებლობის პროექტში ჩართვას. ჯერჯერობით უცნობია გასცადენის რა ნაწილის დაფინანსებაში მიიღებს მონაწილეობას ბანკი. ტაპის გასცადენი გულისხმობს თურქმენეთიდან გაზის მიწოდების სამხრეთ აღმოსავლეთ აზიისათვის.
ინგლისის ეკლესიის საინვესტიციო ფონდი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი გახდა გასული წლის შედეგებით. Financial Times-ის ინფორმაციით გასულ წელს ფონდმა, რომელიც სასულიერო პირებს პენსიით უზრუნველყოფს და სხვა საეკლესიო ხარჯებს მოიცავს, საინვესტიციო შემოსავლების 17.1% მიიღო. 2015 წლის შედეგების თანახმად კი საინვესტიციო შემოსავლებმა 8.2% შეადგინა. ინგლისის ეკლესიის ფონდი დაახლოებით 8 მილიარდი ფუნტის აქტივებს მართავს. საქართველოს ბიუჯეტზე მეტსაც. საბერძნეთს 7 მილიარდი ევროს ოდენობის მიკროფინანსური დახმარების შემდეგი ტრანში ევროკავშირიდან მიმდინარე წლის ივლისამდე გადაეცემა. საკითხი ევროჯგუფის შემდეგ შეხვედრაზე იქნება განხილული, რომელიც ლუქსემბურგში მიმდინარე წლის 15 ივნისს გაიმართება. ვიმედოვნებთ, რომ მუშაობა გაგრძელდება და შემდეგი ტრანში ზაფხულის არდადეგებამდე იქნება გადარიცხული, აღნიშნავს ევროჯგუფის ხელმძღვანელი. ომის ანალიტიკოსების პროგნოზით მსოფლიოში მეხუთე თაობის ქსელის 5G-ის აბონენტების რაოდენობა სწრაფი ტემპით გაიზრდება. 5G სერვისების გაშვება კი 2020 წლისათვის არის დაგეგმილი, თუმცა მანამდე სატელეკომუნიკაციო სფეროში მეხუთე თაობის მობილურ კავშირს უკვე ინტენსიურად იყენებენ და ტესტავენ. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ომის ანალიტიკოსების წინა პროგნოზის თანახმად 2021 წლისათვის 5G აბონენტების რაოდენობა 24 მილიონს მიაღწევს. ამ ეტაპისათვის შეფასებები გადაიხედა და ახალი ანგარიშით 2022 წლის მეხუთე თაობა, ანუ 5G 399 მილიონ აბონენტს დაითვლის. დუბაიში პოლიციელმა რობოტმა მუშაობა დაიწყო, როგორც არაბიან ბიზნესი წერს, ხელოვნურ ინტელექტს 6 ენაზე შეუძლია სტანდარტული ფრაზებით საუბარი. რობოტს აქვს შესაძლებლობა ჟესტებით გაარჩიოს და დაეხმაროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირსაც. რობოტი პოლიციელის ოფიციალური სახელია რობოკოპი. კარგი ნავიგაციის გამო ის საკმაოდ კარგად ერკვევა და ძალიან სწრაფი ორიენტირების უნარის გააჩნია. რობოკოპი აკეთებს ვიდეო ჩანაწერს, რათა სამომავლოდ თავის კოლეგებს საქმეების გახსნაში კიდევ უფრო კარგად დაეხმაროს. რობოკოპი ასევე აღჭურვილია შესაბამისი აპარატითაც და ჯარიმის გადახდა ადგილზევია შესაძლებელი. დუბაის პოლიციელები ფიქრობენ, რომ რობოკოპები მათი სრულფასოვანი მეწყვილეები შესაძლოა რომ მომავალში გახდნენ. შეერთებული შტატების პრეზიდენტი კი სახელმწიფო ხარჯების 3.6 ტრილიონით შემცირებას გეგმავს. ინფორმაციას როიტერი ავრცელებს შეერთებული შტატების ბიუჯეტის პროექტზე დაყრდნობით. ხარჯების ამოცულობით შეკვეცა ეტაპობრივად 10 წლის განმავლობაში მოხდება. ასევე ცნობილია ისიც, რომ ამერიკა 800 მილიარდი დოლარით შეამცირებს ჯანმრთელობის დაზღვევის ხარჯებს. მთავრობაში ამბობენ, რომ გამოთავისუფლებული თანხები ინფრასტრუქტურულ პროექტებში ინვესტიციების სტიმულირებას და მექსიკის საზღვართან კედლის აშენებაში დაიხარჯება. ახლა კი დღის წესრიგს უნდა გადავხედოთ, ოღონდ საქართველოში ნაცაძე სასტუმრო ჰოლიდეინში საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის საბჭოს მეორე გაფართოებული სხდომაა დაგეგმილი, რომელშიც საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი გეგმავს მონაწილეობის მიღებას. 11-ის ნახევარზე კი ქორთერმარიოტში პრესკონფერენცია გაიმართება ფორმულა 1 კავკასიაში ტურისტების მოზიდვის შესაძლებლობა და ავტოსპორტის განვითარება რეგიონში ეს იქნება თემა. ასევე 11 საათზე რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან სხდომაზე. 14 საათზე კი დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომა გაიმართება. დედაქალაქში დღეს ახალი სასტუმრო იბის სტაილ თბილისის ცენტრი გაიხსნება, გახსნის ღონისძიება კი 16 საათსა და 30 წუთზეა დაანონსებული. სხვა სტუმრებთან ერთად ამ ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, თბილისის მერი და ტურიზმის ადმინისტრაციის წარმომადგენლები დაესწრებიან. 18 საათზე კი სტარტაპ საქართველოს კოორდინატორები პოტენციურ აპლიკანტებს ტექნოლოგიურ პარკში შეხვდებიან. 19 საათზე კომპლექს ფუნიკულიორის მესამე სართულზე გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო და გერმანიის საელჩო საქართველოში ბუნების ეკონომიკის შესახებ მაღალი კლასის პანელურ დისკუსიას გამართავენ. ესეთი მრავალფეროვანი დღე იქნება და დარწმუნებულია, რომ ყველა მნიშვნელოვანი მოვლენის და ბიზნესის სიახლეების შესახებ საქმის კურსში ვიქნებით. დღის განმავლობაში Pirvelis მაყურებლები და სულ რამდენიმე წამში ახლა საქმიანი დილაში გავიგებთ, როგორი არის ვალუტის კურსი. სავალუტო მიმოხილვაც დადგა, დოლარმა ცოტა დაიკლო
გუშინდელი შემდეგ ნახევარ თეთრზე ცოტა მეტით და $1 ფასი $2.41 თეთრსაც ვერ აღწევს, თუმცა რამდენიც დაიკლო დოლარი და იმდენივე აიწია ევრომ. და $1.02.71 თეთრი ღირს ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგმა თეთრითა და მეოთხედით დაიკლო და მისი ფასი $3.13 ცოდნა აღემატება. ამდენივე დაიკლო აზერბაიჯანულმა მანათმა, იგი $2.42 თეთრი ღირს, თეთრის მეხუთედით შემცირდა თურქული ლირის ფასიც და სულ ოდნავ აღემატება $67 თეთრს. 100 რუსული რუბლი თეთრის მესამედით გაძვირდა და $4.27 თეთრი ღირს. რაც შეეხება უცხოურ ბირჟებს, მერკელის განცხადების შემდეგ პოზიციები დაკარგულმა დოლარმა, სადაც ამბობდა, რომ ევროს ექსპანსიონისტური პოლიტიკის ბრალია დოლარის ასე გამოსაღებად, თქოს ამოისუნთქა, მაგრამ მხოლოდ მცირედით აპრილში ამერიკაში სახლების გაყიდვები პროგნოზირებულზე დაბალი მაჩვენებლისა იყო, მთელი 11%-ით მოკლედ ევროს ფასი დოლარისთვის იგივე ნიშნულზე დარჩა, დოლარსა და 12 ცენტს ზემოთ. მანჩესტერის ტერაქტი გირვანქა სტერლინგზე ეპიზოდურად აისახა, შემდეგ კი ვალუტა ისევ ზრდის ტრენდს დაუბრუნდა და ახლა ისევ იგივე ღირს დოლარისთვის, $1 და 30 ცენტი. გამყარებას აგრძელებს იენიც, $1 111 იენი ღირს, როცა ორი კვირის წინ დოლარის ფასი იაპონელებისთვის 114 იენს აჭარბებდა. ბიტკოინის ზრდას განაგრძობს. ერთი ბიტკოინი 111 ნაკლები $2246 ღირს. ბიტკოინთან ერთად დარწმუნებული ვარ დავწერ საქმიანი დილის ისტორიას. 2010 წელს $100 ბიტკოინები რომ შეგეძინათ, დღეს $73 მილიონი მფლობელი იქნებოდით. ასე. და კიდევ ერთი. 2010 წელს 100,000 ბიტკოინით, ანუ $20 მილიონი დოლარის ბიტკოინით, რომელიღაცა პროგრამისტმა 2 ცალი პიცა შეიძინა. დღევანდელი კვერცხის ამბავმა ხანდახან ასეთი გულის დაწყვეტაც, ამიტომ თვალი ადევნეთ ახალ ტექნოლოგიებს და შესაძლებლობებს, რომელსაც ეს ტექნოლოგიები გვანიჭებენ. კიდევ ერთი პროგნოზი მინდა დავაანონსო. წინასწარ საუბარი არის ანა ლაპიაშვილზე კვლავ და ასევე SEO დეველოპმენტის მიერ ამინდის პროგნოზი, რომელსაც გარემოს დაცვის სააგენტოს ინფორმაციაზე დაღმობით შემოგთავაზებთ. მაინც ბოლო დგება და იმედს გამოთქვა, რომ ახლა მაინც მომეცემა რამდენიმე წამში შესაძლებლობა, რომ კარგი ამინდები დავაანონსო, თუმცა ვნახოთ როგორი არის გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია. იმედიანი დასაწყისის მიუხედავად წვიმას რამდენიმე ქალაქში მაინც ვერ ავწდებით. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ საქართველოში ამეთი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებით და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, რო გამოშვებით ველოდებით ღრუბლიანობის მატებასაც, დღეს პირველ ნახევარში კი ზოგან ხანმოკლე წვიმას თან ელჭექით აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა სეტყვაც იყოს და იქ როლებს დასავლეთის მიმართულების გარე. სოხუმში 18 გრადუსი იქნება დღეს განმავლობაში და იწვიმებს, ბათუმში 17 გრადუს ველით, ქობულეთშიც 17 გრადუსი იქნება და აქაც ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები. ქუთაისში 18 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 17, ოზურგეთში 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ომში კი 15 გრადუსია დღეს მოსალოდნელი. გორში 19 გრადუსი იქნება, ცხინვალში 18, მარნეულში 22 გრადუსი, რუსთავში კი 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალციხეში 16 გრადუსი არის მოსალოდნელი, ბორჯომშიც ანალოგიურად 16 გრადუსი, ბაკურიანში კი 14 გრადუსი. ახალქალაქში ხანმოკლე წვიმა დღეს სავარაუდოდ გეგმაში და 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევ როგორც სტეფანწმინდაში. თელავში ხანმოკლე წვიმას ველით და 20 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატება არის ნავარაუდები. დღეს პირველ ნახევარში იწვიმებს და თანაც ელჭექით. იქ როლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის ტემპერატურა იქნება 20 გრადუსი. მადლობა ანა ლაპიაშვილს, იმედია გურჯაანი და ფოთი არ დაავიწყდათ, თორე წაგულეკავენ თავიანთი კომენტარებით ჩვენ სოციალურ ქსელში. ყველა შემთხვევაში მადლობა რომ აქტიურობთ და ხართ ჩვენთან კავშირზე. მაუწყებლობთ TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 102 და 8 და FM 93 და 5. ჩვენ ახლა მოკლე პაუზაზე გავალთ, სარეკლამო
ბლოკი არის საქმიანი დილის შემდეგი რამდენიმე წუთის განმავლობაში, თუმცა ნუ გადართავთ. საკმაოდ საინტერესოდ აღინიშნება საქართველოში წლევანდელი დამოუკიდებლობის დღე. დღესდღეობით 850 წლის თავისებური ღონისძიებები იქნება თამდევი დამოუკიდებლობის დღის წლევანდელი აღნიშვნისათვის და რა თქმა უნდა ამას ყველაფერს უერთდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიც. სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი ზურაბ გაიპარაშვილი და ამ ბიბლიოთეკის კიდევ ერთი თანამშრომელი და პროექტის ხელმძღვანელი სალომე ჭანტურიძე ისაუბრებენ ჩვენთან რამდენიმე წუთში. დროებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში და პირველზე გუყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი წლევანდელი საზეიმო ღონისძიებები ვეფხისტყაოსნის თემატიკით იქნება დატვირთული. 26 მაისს მთელი საქართველოს მასშტაბით დაგეგმილ სახალხო აღნიშვნას კვირეული თუ ერთდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ერთ დღეს არ ჩაატიეს, მხოლოდ 23 მაისს უკვე შედგა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამოუკიდებლობის გამოცხადების 99 წლის იუბილეისთან დაკავშირებული გამოფენა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კულტურა შარჟებით უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ფონდში, რომელზეც წარმოდგენილი იყო მეგობრული შარჟები საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში კულტურის სფეროში მომხდარი მნიშვნელოვანი მოვლენების თუ პიროვნებების შესახებ, რომლებიც მათი თანამედროვე მხატვრების მიერ არის შესრულებული. ასევე გამოიფინა ნახატების ფოტოასლები, ყველა ეს მასალა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ფონდებიდან არის მოძიებული. ამ პროექტზე თავად კვირეულის პარკლებში დაგეგმილი ღონისძიების შესახებ კი უფრო მეტ ინფორმაციას ჩვენი სტუმრები მოგვაწვდიან. ზურა გაიპარაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი და სალომე ჭანტურიძე ამავე ბიბლიოთეკის თანამშრომელი და პროექტის ხელმძღვანელი გსტუმრობენ საქმიან დილაში. დილა მშვიდობის. დაგიტოვოთ რაიმე სალაპარაკო. ხოთ გუშინდელის ნაწილი მოყავი. მოგესალმებით. თემა ისეთია ბატონო გიორგი, რომ რა მოწურავს ამას ასე რომ და მაინტერესა შარჟება, რომელიც გუშინ პირველად გამოიფინა უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის დარბაზში ამ კვირეულის პარკლებში. აი რა თემატიკა იყო შერჩეული, საიდან მოიძიეთ საერთოდ და თან ისეთ პერიოდზეა საუბარი, რაღაცა შარჟებით ცოტა რთულად წარმოვიდგინე, მაშინ თანამედროვე მხატვრების მიერ ვინ იყვნენ შემქმნელები? ძალიან მაგარი და თანამედროვე მიდგომა მინდა გითხრა და კაი აღარ მინდა ეხლა თორემ მე შევავსე ბატონ ზურაბის ეთერს გისმენთ. უგრუბესი მადლობა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სანამ ამ ერთი ღონისძიების შესახებ გეტყვით, მანამდე აღნიშნავ თქვენ ახსენეთ ვეფხისტყაოსანი, რომელიც ლაიტმოტივად გაჰყვება წელს 26 მაისის ზეიმს და ჩვენ რამდენიმე დღის წინ მიუძღვენით აი ამ მოვლენას არაჩვეულებრივი მასშტაბური გამოფენა. ეს იყო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკისა და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ერთობლივი პროექტი, სადაც გამოიფინა ვეფხისტყაოსნის ნაბეჭდი პროდუქცია, დაწყებული 1712 წლიდან, დამთავრებული ვთქვათ დღევანდლამდე, მათ შორის უცხოურ ენაზე თარგმნილი ვეფხისტყაოსნები და ხელნაწერები, ესე იგი ეს ყველაფერი დაცულია უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში და ხელნაწერთა ცენტრში. ოფიციალურად კი ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ამას ოფიციალურობა უწოდოთ, ეს კვირეული დაიწყო გუშინ, რომელიც მართალი ბრძანეთ, მეც ვფიქრობ, რომ ძალიან ორიგინალური გამოფენით გავხსენით. აქ წარმოდგენილი მასალა მიანიშნებს 18-21 წლების ეპოქის სულზე. მე ამ შემთხვევაში ყურადღებას მივაქცევდი შემოქმედებით თავისუფლებაზე, შემოქმედთა ჩართულობაზე იმ პროცესებში, რომელიც იმ პერიოდში მიმდინარეობდა. მე მინდა სიამოვნებით აღვნიშნო, რომ აი ამ პროექტის სულის ჩამდგმელი არის ჩვენს ბიბლიოთეკაში არსებული დემოკრატიული რესპუბლიკის შემსწავლელი ცენტრი ბიბლიოთეკა, არის ესეთი განყოფილება და მისი თანამშრომელი გალბატონი სალომე,
რომელიც პროფესიით არის ხელოვნებაცოდნე და ამ თავის პროფესიას არაჩვეულებრივად იყენებს ეს პროექტის ხელმძღვანელიც იყო ამ შემთხვევაში. დიახ, პროექტის, დიახ, იდეის ავტორი, რომ რა თქმა უნდა, მხოლოდ მან არა მისი ამ განყოფილებამ ერთობლივად გააკეთა, ეს არის ბიბლიოთეკის გამოფენა. და საიდან გაჩნდა სალომე თუ შევახოთ, თქვენ კითხავთ ეს იდეა საერთოდ და განხორციელება რამდენ მარტივი აღმოჩნდა და როგორ შეარჩიეთ ან თემები, შემსრულებლობები და ასე შემდეგ. მოგესალმებით. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ და გასულ წელს ჰქონდა გამოფენა, რომელიც შეეხებოდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში მოღვაწე პოლიტიკოსების კარიკატურებს. წელს კიდე გავაკეთეთ გაშარჟებული კულტურა. მუშაობის პროცესში ჩვენ უნიკალური საბიბლიოთეკო ფონდები გაგვაჩნია, სადაც 18-21 წლების პერიოდული პრესაა დაცული და თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს ამ პერიოდულ გამოცემებზე მუშაობა და გადავაწყდით არაჩვეულებრივ მასალას, რომელიც შესრულებულია სწორედ იმ დროს მოღვაწე მხატვრების მიერ, როგორებიც გახდათ შალვა ქიქოძე, მიხეილ ჭიაურელი, ელენე ახვლედიანი, დავით კაკაბაძე, ლადო გუდიაშვილი. ეს ადამიანები არიან მხატვრები, რომლებმაც ფაქტობრივად ქართული ეროვნული მხატვრობის საფუძველი შექმნეს და ისინი იმ დროს იწყებდნენ სწორედ მოღვაწეობას და ეხმაურებოდნენ ყველა იმ მნიშვნელოვან მოვლენას და ფაქტს, რომელიც მიხდებოდა 18-21 წლებში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მოვლენები, ფაქტები, პიროვნებები შევარჩიეთ, გამოვფინეთ და მე მგონი ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. სწორი გამოყენება და სწორი მიმართულება მივეცით. სწორი ალბათ უკეთესი იქნება თუ ვიტყვით, სწორი გამოყენება მივეცით, თუმცა ბევრი გამოსახულება, რომელიც ჩვენ წარმოვადგინეთ, სრულიად უცნობია როგორც მკვლევართათვის, ისე ფართო საზოგადოებისათვის, რადგან ისინი მხოლოდ და მხოლოდ პერიოდულ პრესაში ქვეყნდებოდა და მხოლოდ პერიოდული გამოცემებიდან გვაქვს შემორჩენილი და ბევრმა არც კი იცის, რომ თუნდაც აი მაგალითად თქვენს ეთერშიც გადიოდა ლადო გუდიაშვილის ერთ-ერთი პირველი ჩანახატია აღდგომა გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. ასევე იყო ერთ-ერთი კარიკატურა ნაცემთა თავშესაფარი. რა სიტუაცია იყო ქვეყანაში ზოგადად იმ ეპოქაში ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ უამრავი ადამიანი, ესე ვთქვათ, რუსეთიდან ჩამოვიდა საქართველოში და აქტიურ კულტურულ საგანმანათლებლო ცხოვრებას სწორედ აქ ეწეოდა და სწორედ მიეცათ შესაძლებლობა იმისა, რომ ყველა მიმართულებით ემუშავათ და მათ შორის განვითარდა კარიკატურის მიმართულება, რომელიც ამავე დროს გახსნილობას, ღიაობას, იუმორზე, კეთილგანწყობას დამატება გინდოდა ბატონო ზურო. მივაგენით ყურში მოგხვდათ, რასაკვირველია, როცა ბიბლიოთეკაში არის დაცული, ხო, მიგნება ალბათ თლად ზუსტი ტერმინი არ არის, კვლევა და მუშაობა უფრო მიესადაგება, მაგრამ ერთი რამ მინდა გავიხსენო, რომ ეს არის 18-21 წლების პერიოდიკა, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში, ჩემი თაობისათვის დიდხანს ეს იყო აკრძალული და ის დახურულ საცავებში ინახებოდა. შეიძლება ამის გამოც არის, რომ ჩვენი საზოგადოების ფართო ნაწილმა, დიდმა ნაწილმა ეს მასალა არ იცის, იმიტომ რომ მისი განსაიდუმლოება თუ შეიძლება ითქვას ეს ტერმინი გამოვიყენოთ, რამდენიმე წლის წინ მოხდა. რადგან გაგრძელდება ეს გამოფენა და რა ვის შეუძლია რომ დაათვალიეროს და ვინ შეიძლება რომ ნახოს. ეს გამოფენა გაგრძელდება კვირეულის ფარგლებში, დამოუკიდებლობის კვირეულის ფარგლებში, ნებისმიერ ადამიანს ექნება შესაძლებლობა მობრძანდეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ფოიეში და დაათვალიეროს ჩვენი წარმოდგენილი უნიკალური ხედიდან არ უნდა გაუშვათ. ეს არ არის ერთადერთი ღონისძიება, პრინციპში რომელიც ამ კვირეულის ფარგლებში იქნება, უკვე დანარჩენთან რა იქნება მთავარი, რაც ამ კვირეულის ფარგლებში დაიგეგმა. ამ თესეულს საკმაოდ აქტიურად ერთვება, ხო ბატონო ზურო, მე როგორც ვთქვი. სწორი მიგნება არის, აქტიურად ერთვება, რასაკვირველია, მეორე აღნიშნა. მეორე გაკეთებთ. მადლობა ბატონო. უნივერსიტეტელი ბრძანდებით და თქვენთვის ეს რასაკვირველია ცნობილია. სხვანაირად არ შეიძლება იყოს უნივერსიტეტი და დემოკრატიული რესპუბლიკა ისე მჭიდროდ არის ერთმანეთთან გადაჭაჭული უნივერსიტეტის ისტორია, რომ ეს თარიღი, ჯერ ერთი ყველა ქართველისთვის ეს ეპოქა ძალიან ძვირფასია, მაგრამ ჩვენი
უნივერსიტეტისათვის მით უფრო, იმიტომ რომ უნივერსიტეტი რამდენიმე თვით ადრე დაფუძნდა ვიდრე დამოუკიდებლობა გამოცხადდებოდა, მაგრამ დემოკრატიული რესპუბლიკის პირობებში გახდა ის სახელმწიფო უნივერსიტეტი და როდესაც მაშინდელმა ხელისუფლებამ მფარველობა აიღო უნივერსიტეტზე, მე მინდა ვთქვა, რომ განსაკუთრებით გაძლიერდა და განვითარდა უნივერსიტეტი. ის 3 წელი არა მხოლოდ საქართველოსთვის ზოგადად, არამედ უნივერსიტეტისათვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ეპოქა არ შეიძლება უნივერსიტეტისათვის იყოს, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტი მან დატოვოს უყურადღებოდ ყოველ წელს. ნუ განსაკუთრებით მომავალ წელს განსაკუთრებული ზეიმით აღნიშნავთ მას. ეს ერთგვარი წინასწარ შევზადება მომავალი წლისათვის. კი, მომავალ წელს 2 იუბილე გველის, ერთი უნივერსიტეტისა და მეორე დემოკრატიული რესპუბლიკის გამოცხადების. ეპიცენტრი ფაქტობრივად თასო იქნება. უნდა იყოს, როგორც ეს ლოგიკით, ნუ ესეა და განაჩენი პროტოკოლის და გემოვნების ამბავია. როგორც წელში პირველში მაგარი ვართ, მეორეში ზოგჯერ მოვიკოჩლებთ და გაითვალისწინეთ ეს ამბავი. დიახ. დღეს ჩვენ ბიბლიოთეკას ეწევიან სკოლის მოსწავლეები, ჩვენ მხოლოდ სტუდენტებისათვის რასაკვირველია, რა თქმა უნდა, უპირველესად სტუდენტებისათვის, მაგრამ ჩვენი ბიბლიოთეკა ღია ყველასთვის და იქ ისინი ჩვენი აი ამ განყოფილების ხელმძღვანელის ბატონი ირაკლი ირემაძის ლექციას მოისმენენ დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ. ხვალ გვაქვს ძალიან საინტერესო წიგნის წარდგინება. აი დემოკრატიული რესპუბლიკის ცენტრი რამდენჯერმე ვახსენე უკვე და მისი დაფუძნება სწორედ ჩვენი თანამემამულის საფრანგეთში მცხოვრები ტიერი ბერიშვილის დამსახურებაცაა, იმიტომ რომ ამ ცენტრს საფუძვლად დაედო მის მიერ გადმოცემული მამამისისეული არქივი, როგორც საოჯახო, ასევე სოციალ-დემოკრატიული პარტიის ბიუროსი, რომელიც საფრანგეთში მოღვაწეობდა. ეს არქივი დაედო საფუძვლად ამ ცენტრს და სწორედ ტიერის წიგნი მოამბეხა მე ექსკლუზიურად წარმოგიდგენთ თქვენ და თქვენს მაყურებელს, მოამზადა უნივერსიტეტის ბიბლიოთეკამ ქართული სოციალ-დემოკრატია 1880-1953 ძირითადი ორიენტირები. ასე ჰქვია აი ამ წიგნს, რომლის სასიგნალო ეგზემპლარი მაქვს მე ახლა ხელთ. ეს გახლავთ ფრანგულ-ქართული ორენოვანი წიგნია და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო საჩუქარი იქნება ისტორიით დაინტერესებული კვლევრებისთვის. მე მინდა საჩუქრად გადმოგცეთ ეს. ჩვენია? დიახ ბატონო. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, ურმესი მადლობა. აი ეს წიგნი, რომელიც ახლა მივიღეთ ჩვენ საჩუქრად, ბატონი ზურაბ გაიპარაშვილისგან, სოციალ-დემოკრატია. გარდაგასული საუკუნის მიჯნაზე დასასრულს და შემდეგ უკვე 1953 წლამდე. აი ბექანაცუშვილს უნდა დავახვედრო. ეს აუცილებლად აქ რომ მოლენ, მაგათმა უნდა მამკლან მე და არ დავნებდები. ხო და დიდი მადლობა ბატონ ზურაბ. კიდევ რა შეიძლება რომ დავამატოთ? აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ 29-ში გაიმართება ასევე გამოფენა ჩვენი მუზეუმის საგამოფენო სივრცეში, სადაც დოკუმენტების, როგორც ნაბეჭდი, ასევე ხელნაწერების მეშვეობით ჩვენ დამთვალიერებას მოუთხრობთ იმ პროცესის შესახებ, რომელიც განვითარდა 18-21 წლებში უნივერსიტეტსა და დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლებას შორის. ანუ აი იქ მშვენივრად იქნება წარმოჩენილი თუ როგორ უწყობდა ხელს მაშინდელი ხელისუფლება უნივერსიტეტის განვითარებას. ეს იქნება დოკუმენტების ენით მოთხრობილი და ამავე დღეს გვაქვს ჩემი აზრით ძალიან საინტერესო სამეცნიერო კონფერენცია, რომელშიც მონაწილეობენ ჩვენი სტუდენტები, ყველა საფეხურის სტუდენტები და ამ კონფერენციას ჰქვია საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, პიროვნებები, მოვლენები, რეფორმები, მიღწევები და შეცდომები. ფაქტობრივად ეს არის სტუდენტების თვალით დანახული ის მნიშვნელოვანი ეპოქა, რომელსაც ჩვენ დამოუკიდებლობის ხანას ვეძახით. მე უბრალოდ რამდენიმე მოხსენების სათაურს დაგისახელებთ და მიხვდებით, ესე იგი, როგორ იკვლევენ ჩვენი სტუდენტები ამ ძალიან მნიშვნელოვან
ეპოქას. ნოე ჟორდანია, როგორც პარტიის იდეოლოგი და პირველი ქართული მარქსისტული პროგრამა. განათლების პოლიტიკა 18-21 წლებში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 18-21 წლებში, საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია 18-21 წლებში, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების არჩევნები, ქალები და საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა და ასე შემდეგ. მიმართულება რჩება, რომელიც მიმოხილული არ იქნება. აი მე ვფიქრობ, რომ სტუდენტებმა სტუდენტური, ასე ვთქვათ, ცოდნისა კვალობაზე, ფაქტობრივად შეისწავლეს რეკლამაც კი არ განხილულ 18-21 წლების პრეზენტაციების სახით არის, ბატონო ზურაბ თუ აი რა ფორმით არის? ეს ჩატარდა ასეთი ფორმით. ჩვენ რასაკვირველია დიდი ხნით адრე გამოვაცხადეთ ამ კონფერენციის შესახებ, გამოაგზავნეს თეზისები და რამდენიმე მათგანი, ასე ვთქვათ, შემდგომისთვის გადაიდო, იმიტომ რომ დასახვეწი იყო და 20-ზე მეტი თემა იქნება წარმოდგენილი, რომელმაც ექსპერტიზა გაიარეს და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო მოხსენებები, რომლებსაც შემდგომ დავბეჭდავთ და გამოვცემთ აუცილებლად. რამდენიმე თემა უკვე საინტერესოა, მათ შორის ჩვენი ტიპის გადაცემებისთვის, რაც ახსენეთ თქვენ და სავარაუდოდ მამითაც დავინტერესდებით შემდგომ ეთერებში. ურმესი მადლობა. მოგზაურობისთვის და ესეთი საინტერესო ღონისძიების დაანონსებისთვის, ვიდრე მე ვთხოვ ბატონ ზურაბ გაიპარაშვილს თავის ასე ვთქვათ, წარწერა რო გამიკეთოს აი ამ საჩუქარზე, რომელსაც აუცილებლად ავეცნობით, დიდი სიამოვნებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი ბატონი ზურაბ გაიპარაშვილი გსტუმრობდა ეთერში და მასთან ერთად იყო პროექტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და ამავე ბიბლიოთეკის თანამშრომელი სალომე ჭანტურიძე. ანა, შენ შეგიძლია შემდეგ თემაზე გადახვიდე და ჩვენ საქმეს მივხვდეთ. თათიას და წარმოადგენს სახელმწიფო დასაქმების პორტალი org.net.go, რომელიც სამუშაოს მასწავლებელთა და დამსაქმებელთა ერთმანეთს აკავშირებს. უკვე მე-4 წელია ფუნქციონირებს და ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს ბაზაზე შექმნილი პორტალის მუშაობის შესახებ ახლა უფრო მეტ ინფორმაციას თათია ჩაფიჩაძე მოგვასწრის, რომელმაც მოიკვლია ეს ინფორმაცია. თათია, რამდენი ადამიანი დასაქმდა 2014 წლიდან დღემდე და როგორია ამ პროგრამის შედეგები? დილა მშვიდობისა, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით პორტალის მეშვეობით სამუშაოს მაძიებელი 55200 ადამიანიდან 2300-მდე პირი დასაქმდა. პირველი 2 წლის განმავლობაში წლიურად დასაქმებულთა რაოდენობა 350-ის ფარგლებში მერყეობდა, გასულ წელს კი ეს რიცხვი თითქმის გაორმაგდა და 670-ში ადგენდა. რაც შეეხება მიმდინარე წელს, როგორც org.net-ის ხელმძღვანელმა ჩვენთან საუბრისას განაცხადა, 2017 წლის 4 თვის განმავლობაში დასაქმებულთა რაოდენობა უკვე 800-ს. წელს სულ 4 თვის განმავლობაში გვაქვს უკვე საკმაოდ მზარდი სტატისტიკა. 836 ადამიანი ყავს 4 თვის განმავლობაში გრძელვადიანი დასაქმებული. უკვე მოვასწარეთ და ჩავატარეთ წელს 9 ფორუმი. ამ დროისთვის org.net-ი მთელი ქვეყნის მასშტაბით 500-მდე კომპანიასთან თანამშრომლობს. გარდა დასაქმებისა, ფუნქციონირებს ასევე გადამზადების პროგრამაც, რომლისთვისაც გასულ წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2.014.000 ლარი გამოიყო. პროგრამის ფარგლებში 68 მოთხოვნად პროფესიაში 1800-მდე პირი გადამზადდა და ასევე აღნიშნული თანხა 10-მდე ფორუმის ორგანიზებას მოხმარდა. წელსაც ისევე როგორც გასულ წელს სახელმწიფოს ბიუჯეტიდან მივიღეთ 2.014.000 ლარი. ზუსტად აი ამ მომზადება-გადამზადების ხელშეწყობისთვის წელს გაიზარდა პროფესიების და 93 პროფესიაში მოხდება მოკლევადიანი გადამზადება. ვიწყებთ სავარაუდოდ ივნისის თვიდან. გასულ წელთან შედარებით გვექნება წელს უკვე 2-ჯერ 2-დან 4 თვემდე ვადით ამ 93 მოთხოვნად პროფესიაში და ეს პროფესიებია ყველა წინსწრებით შრომის ბაზრის კვლევის შედეგად დამსაქმებლების ინტერესიდან გამომდინარე. აღსანიშნავია, რომ მოქმედებს სუბსიდირების კომპონენტიც, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმების შემთხვევაში გამოიყენება. სუბსიდირების პროექტის ფარგლებში
ჩვენი დაფინანსებით სახელმწიფო ბიუჯეტიდან თითოეულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე 460 ლარამდე ოდენობით, ანუ 50%-იანი თანადაფინანსებით შევდივართ, ესე იგი დამსაქმებელთან 50%-იანი თანადაფინანსებით და ვეხმარებით, რომ დასაქმდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ეს პროგრამა ეხლა დაიწყო, ჩაეშვა სავარაუდოდ 40-მდე უკვე ავალთ ასეთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების განაცხადების შემოდის დამსაქმებლებიდან და თანდათან ფართოვდება მათი სოციალური პასუხისმგებლობა. სახელმწიფო პორტალის მიერ უმუშევრობის დასაქმება 45 ვაკანსიაზე ხორციელდება, დასაქმებულთა საშუალო ხელფასი კი 500 ლარის ფარგლებში მერყეობს. ამ დროისთვის ბაზაში აქტიური სამუშაოს მაძიებელთა რიცხვი 55200-ია. მათ დასაქმებაზე თბილისის ოფისში 22 ადამიანი მუშაობს, მთელი ქვეყნის მასშტაბით კი მათი რაოდენობა 100 ადამიანით განისაზღვრება. ადმინისტრაციული ხარჯებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 676.000 ლარია გამოყოფილი. მადლობა თათიას საინტერესო ინფორმაციის თავმოყრისათვის. ჩვენ კი სულ რამდენიმე წუთში კიდევ ბევრი საინტერესო ინფორმაცია გველოდება წინ, ამჯერად ბიზნეს სიახლეებით დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. საქმიანი დილა ბიზნეს სიახლეებით განაგრძობს ეთერს. ორ სახელმწიფოს შორის ჩამოყალიბებული სტრატეგიული პარტნიორობის და მეგობრული ურთიერთობის ნათელი დასტური. ამ სტყობით შეაფასა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა საქართველოს თურქეთის მაღალი დონის სტრატეგიული თანამშრომლობის საბჭოს რიგით მეორე სხდომის ფარგლებში გამართული დიალოგი და ურთიერთობების გაღრმავების მიმართულებით ორი ქვეყნის უმაღლესი ხელისუფლების მიერ გამოხატული მკვეთრი პოზიცია უწოდა. პრემიერის თქმით, რეგიონალური არასტაბილურობის პირობებში კიდევ უფრო დიდ ღირებულებას იძენს საქართველოსა და თურქეთს შორის არსებული სტრატეგიული თანამშრომლობა და მაღალი დონის პოლიტიკური დიალოგი. შეხვედრის დროს მოგვეცა შესაძლებლობა განგვიხილა ორმხრივი და რეგიონული თანამშრომლობის საკითხთა ფართო სპექტრი, კმაყოფილებით აღინიშნა ორ ქვეყანას შორის პოლიტიკური, სავაჭრო-ეკონომიკური და კულტურულ-ჰუმანიტარული ურთიერთქმედების მაღალი ინტენსივობა, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა სავაჭრო-ეკონომიკური და სატრანსპორტო ენერგეტიკული თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებზე. დღეს ხელი მოეწერა დეკლარაციას საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკას შორის ურთიერთობლივი ეკონომიკური და სავაჭრო კომისიის ჯეტკოს დაფუძნების შესახებ, რაც ამ მიმართულებით წინ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი გახლავთ. მიმოვიხილეთ მსხვილ სატრანსპორტო ენერგეტიკულ პროექტებში წარმატებული თანამშრომლობა და პერსპექტივები. ამ თვალსაზრისით აღინიშნა ბაქო-თბილისი-ყარსის პირველი განშტოების დასრულების მნიშვნელობა 2017 წლის ზაფხულისთვის, რაც კიდევ უფრო აამაღლებს ევროპა-აზიის დამაკავშირებელი სატრანსპორტო დერეფნის კონკურენტუნარიანობას. დავაფიქსირეთ მხარეთა მზაობა, განვაგრძოთ მჭიდრო ურთიერთობა სამხრეთის ენერგეტიკული დერეფნის პროექტის რეალიზაციისა და კასპიის ენერგორესურსების დასავლეთისაკენ ტრანსპორტირების უზრუნველსაყოფად. ვისაუბრეთ ორ ქვეყანას შორის სტრატეგიულ თანამშრომლობაზე. ეკონომიკურ სფეროში თურქეთი პირველი კომერციული პარტნიორი გახლავთ საქართველოსი. ფიქრობთ, მომავალში სავაჭრო ტვირთბრუნვა გაორმაგდება. თურქეთი გააგრძელებს ორი ძირითადი პრინციპის მხარდაჭერას. ეს გახლავთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება. ასევე მინდა მოგილოცოთ უვიზო მიმოსვლა შენგენის ქვეყნებთან. ერთ-ერთი ასპექტი, რომელიც ხაზს უსვამს ჩვენი თანამშრომლობის მნიშვნელობას, ეს არის თბილისი-ბაქო-ყარსის რკინიგზის პროექტი, რომელიც საბოლოო ეტაპს უახლოვდება. ჩვენ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ პროექტს. უმრავლესობიდან საკონსტიტუციო კომისიის წევრები მიწების უცხოელებზე გასხვისების აკრძალვის გადაწყვეტილებას მოსახლეობის მოთხოვნით ხსნიან. განსხვავებული პოზიციები აქვს საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობაში. დარგობრივი ეკონომიკური კომიტეტის თავმჯდომარის რომან კაკულიეს განცხადებით, მიწის რესურსის მართვა მხოლოდ ეკონომიკურ ჭრილში არ უნდა იყოს განხილული. კონსტიტუციაში ჩანაწერი იმიტომ არის საჭირო, რომ ვიღაცამ შემდეგ გამონაკლისი წესად არ აქციოს. ჩემი აზრით, ამ ხსოვსით კონსტიტუცია საჭიროებს დაკონკრეტებას იმ ძირითადი პრინციპებისა, რა შემთხვევაში შესაძლებელია იყოს დაშვებული გამონაკლისი, მაგრამ ძირითადი მესიჯი უნდა იყოს ის, რომ საქართველოს მოქალაქეების საკუთრებას შექმნება ეს. აქვე უნდა დავამატო, რომ მხოლოდ ეკონომიკური კრიტერიუმით თუ შეაფასებ ამას, ახლა ეკონომისტები ამას ხშირად ლაპარაკობენ, თითქოს გაუგებარი იყოს და რამე სიახლე იყოს იმაში, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა,
მიწა, როდესაც იყიდება საკუთრების ფორმის მონაწილეობა ზოგადად ჩვენს ეკონომიკურ პოლიტიკაში, რომელიც ჩვენ გვაქვს, ცხადია, ეს უფრო ეფექტურია, მაგრამ ჩვენ ყველანი თანხმდებით და ვფიქრობთ, რომ უმრავლესობა არის საქართველოს მოსახლეობის, რომელიც სხვა კატეგორიაში აყავს მიწასთან დაკავშირებულ საკითხი და მას არ აფასებს როგორც მხოლოდ ეკონომიკურ აქტივს. ეს არის აქ თავარი მესიჯი, რომელიც არის ხაზგასასმელი, თორე ხა ინვესტორისთვის რომ გასაგებია უკეთესია მიწა იყიდებოდეს იმასთან შედარებით, რომ როცა არ იყიდება, ამაზე სიახლე არაფერი არ არის. საფანკო სექტორის შემდეგ მინიმალური საწესდებო კაპიტალის გაზრდილი მოთხოვნის დაკმაყოფილება არასაფანკო საფინანსო ორგანიზაციებსაც მოუხდებათ. შესაბამის კანონპროექტს ეროვნული ბანკი ამზადებს. მიკროსაფინანსო და სხვა არასაფანკო საფინანსო ინსტიტუტებისათვის მინიმალური კაპიტალის მოთხოვნის ზღვარი ამ დროისათვის 250,000 ლარია. კანონპროექტის თანახმად კი ეს ზღვარი მომავალი წლიდან 9 მილიონ ლარამდე. 2019 წლიდან კი 1 მილიონ ლარამდე გაიზრდება. ცვლილებებზე არ უსაუბრია, თუმცა საქმის კურსთან ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობაგონიტაძემ განაცხადა, რომ მათ სურთ დაგეგმილი ცვლილებებით არასაბანკო ორგანიზაციებში არსებული სიტუაცია გამოასწორონ. საფინანსო ორგანიზაციებთან დაკავშირებით ჩვენ მომზადებული გვაქვს პაკეტი, რომელიც იმედი მაქვს, რომ ცოტა ხანში უკვე მივა პარლამენტში და დეტალებს აქედან გაიგებთ. ზოგადად მინდა გითხრათ ამასთან დაკავშირებით, რომ ვფიქრობ, რომ დღესდღეობით არსებული სიტუაცია არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციებთან დაკავშირებით გაუმჯობესებას მოითხოვს. საჭიროა, რომ უფრო კარგი წარმოდგენა გქონდეს რა ხდება ამ ორგანიზაციებში და უფრო მეტი დეტალი და ჩვენ მინდა რომ ეს ფუნქციები გქონდეს, რაც დღეს არ გვაქვს არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციებთან დაკავშირებით და დეტალები უკვე გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც განხილვები დაიწყება. კერძო სექტორში ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება არ მოწონთ. მათი თქმით, ბაზრის 80%-ზე მეტი მოთამაშეებიდან ბევრ გაზრდილ მინიმალურ საწესდებო კაპიტალის მოთხოვნას ვერ დააკმაყოფილებს. საფინანსო ორგანიზაციების ნაწილს კი შენიშვნები აქვს ეს ხის მაქსიმალური ოდენობის გაზრდასთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ ეს გამოიწვევს გამსხვილებას, იმიტომ რომ მიმდინარე მომენტში 84 უკაცრავად მიკროსაფინანსო ორგანიზაციიდან, რომელიც არის რეგისტრირებული მიმდინარე მომენტში, ალბათ მისი მაქსიმუმ 20% დააკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს. სტიმული მიკროსაფინანსო ორგანიზაციის გახსნისა რეალურად შესაბამისად უფრო და უფრო ნაკლები იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ხშირ შემთხვევაში არიან გარეულები, ასე ვთქვათ, ზოგადად საზოგადოების წარმოდგენით ონლაინ სესხების გამცემ ორგანიზაციებში, ზოგი მევახშეებს ეძახის, ან ზოგადად დისკრედიტირებულია სახელი. ალბათ ეროვნულ ბანკს ამაზე იქნება უდიდესი სამუშაო, რომ რეალურად ვთქვათ, ზოგადად სტატუსი საზოგადოების თვალში აწიოს კაპიტალის გაზრდა საბოლოო ჯამში ისედაც დისკრედიტირებულ მიკროსაფინანსოების ბაზარს კიდევ უფრო მეტად დააშორებს ინვესტორს იმისთვის, რომ რეალურად ვთქვათ ამ ბაზარში ფული ჩადოს. მნიშვნელოვანი საკითხი, რაც უნდა აღინიშნოს, ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეროვნული ბანკის პროექტით კაპიტალის ოდენობა იზრდება, მოთხოვნა მეორე კუთხით სესხებზე ისინი ზრდიან 100,000 ლარამდე, აქამდე თუ იყო 50,000 ლარამდე მაქსიმალური სესხის ოდენობა მიკროსაფინანსოებისთვის ზრდიან 100,000 ლარამდე. აქ არის ძალიან დიდი პრობლემა. თუ ჩვენ ვაოთხმაგებთ კაპიტალის მინიმალურ ოდენობას, მაშინ რატომ ვაორმაგებთ სესხის ოდენობას? სად უნდა დააბანდოს კომპანიამ ეს ფულადი სახსრები? და განსხვავებული არის კერძო სექტორისაგან მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ხელმძღვანელის პოზიცია. მაგალითად, ბესიკ შენგელიას მიაჩნია, რომ გაზრდილი საწესდებო კაპიტალის მოთხოვნის დაკმაყოფილება კერძო სექტორის წარმომადგენლებს არ უნდა გაუჭირდეთ. შეიძლება ვიღაცა ვთქვათ, მაყურებელი იყოს ამოწმების, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საკმაოდ პოზიტიურად ვაფასებთ, იმიტომ რომ სტანდარტები ზოგადად, როგორც ვთქვათ, მართლობის მენეჯმენტის, ასევე ფინანსური საკმაოდ აწეულია. მიკროსაფინანსო სექტორში შესაბამისად არ ამგონია, ვთქვათ, ახლა მილიონოვარიანი ბარიერის დაგება ვინმეს გაუჭირდეს. თუ გაუჭირდება, ალბათ უფრო ორიენტირებული იქნება დამატებით ინვესტიციის მოზიდვაზე ან გამსხვილებაზე სხვა უხეშ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და ზოგადად ციფრებზე საკმაოდ ნორმალური მოთხოვნაა. და
სანამ სტუდიის მეორე ნაწილში გადავინაცვლებ, ახლა მარიამ ადამიანის თემა უნდა გაგაცნოთ. გამოცემა Forbes Georgia-მ კვლევა ჩაატარა, რომლის თანახმადაც დადგინდა საქართველოში ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების და მათი ნომრების ჩამონათვალით, სადაც ერთი ნომრის ფასი $1000 აღემატება. რომელი ბრენდული სასტუმროები დასახელდა ამ სიაში, რა სახის მომსახურებას თავაზობენ მომხმარებლებს, ამას უკვე მარიამი გვეტყვის. მარიამ, დილა მშვიდობის. ანინა, საქართველოში საერთაშორისო ბრენდული სასტუმროების უმეტესობა თბილისსა და ბათუმშია კონცენტრირებული და როგორც ირკვევა 2017 წლის ბოლომდე. თბილისში საერთაშორისო სასტუმრო ნომრების რაოდენობის 1203 ოთახით გაზრდა და გეგმილი, ბათუმში კი 224-ით. თუკი ყველაზე ძვირადღირებული სასტუმრო ნომრების რეიტინგს გადავხედავთ, ირკვევა, რომ პირველ ადგილას ბათუმში მდებარე სასტუმრო ლეო გრანდი იკავებს, სადაც საპრეზიდენტო ნომრის ფასი საშუალოდ $2500-ია, თუმცა მისი ფასი სეზონურობიდან გამომდინარე იცვლება და $3000-მდე მერყეობს. ნომერი სასტუმროს 21 სართულზე მდებარეობს და 175 კვადრატულ მეტრს აერთიანებს. და მოკლედ მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. როგორ გზნობ დღეს თავს? გადასარევად. ახლა Forbes-ით რო დაიწყებ, დაწონებული ვარ, სხვანაირად არ რა თქმა უნდა, Forbes-ის ძალიან საინტერესო კვლევაა, სხვათა შორის ეს უფრო ჩაშლად არის Forbes-ში, მე უფრო ცოტა სირენაზე. საკმარისია რომ რა, მე მინდა რომ შენ არათუ Forbes-ის კონტრიბუტორი იყო სატელევიზიო, არამედ მოვესწრო იმ დროს და ნამდვილად მოვესწრები, როცა ეს კვლევები ამ კვლევებს Forbes-ისთვის შენ თავად ჩაატარებ და დარწმუნებული რა თქმა უნდა. კარგი, მარიამ, რამდენად ჩამოუვარდება ბათუმში მდებარე სასტუმროს თბილისში მდებარე ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების ნომრები? გიორგი, Forbes-ზე დაყრდნობით თბილისში ყველაზე ძვირადღირებული სასტუმრო Biltmore-ია, სადაც Royal Suite ნომერი ერთი ღამით DGK-ს გარეშე საშუალოდ $2300 ჯდება, ნომერი 200 კვადრატულ მეტრს აერთიანებს და მასში ორი საძინებელი, სამი აბაზანი და ჯაკუზია განთავსებული. ნომრის მომსახურებაში, რომელიც ღამის გათენება თითქმის $8000-მდე ჯდება, შედის ასევე საცურაო აუზიც, ხოლო Radisson Blu ივერია თბილისში ყველაზე ძვირადღირებული ნომრის ფასი $1000-დან $2000-მდე ადის, ფასი სეზონურობიდან გამომდინარე აქაც იცვლება და მის მომსახურებაში შედის სპა, საუზმე, ალკოჰოლური სასმელები და სასტუმროს სპეციალური საჩუქარიც კი. რაც შეეხება Marriott სასტუმროში საპრეზიდენტო ოთახში ერთი ღამის გათენება საშუალოდ $1400 ჯდება, ბათუმის Sheraton-ში პენტჰაუსის დაქირავების ფასი კი ერთი ღამით საშუალოდ $2500-ია. აქვე დავამატებ, რომ ნომრის მომსახურებაში შედის სპა, სავარჯიშო დარბაზი და სასტუმროს ბარით მომსახურება. მარიამ, ისევ მე ვარ. ანუ შედარებით დაბალი ღირებულების პრემიუმ ნომრების ნახვა თუ არის შესაძლებელი, მაგდეს ვერ გაჩავდა. რა თქმა უნდა, თბილისის მასშტაბით თუ გადავხედოთ, გიორგი, Preference One-ში პრემიუმ კლასის ნომრის დაქირავება ერთი ღამით საშუალოდ $500 ჯდება, ნომერი 2 სართულიანი დუპლექსის სტილის არის და ის სასტუმროს მე-10 სართულზე არის განთავსებული, ნომრის მომსახურებაში შედის საუზმე, სასტუმროს ბარი და რეკრეაციული ზონის სარგებლობის უფლებაც, ასევე შედარებით დაბალი ღირებულება არის Holiday Inn-ში, სადაც executive ნომრის დაქირავება ერთი ღამით საშუალოდ $290 დაგიჯდებათ. საოცარი კადრები იყო, არ მინდოდა დასრულებულიყო. მარიამ ადამიანს დიდი მადლობა, ეს საინტერესო და მორიგად ცოცხალი ჩართვისთვის. დარწმუნებული ვარ მის წარმატებებში Forbes-ის ასპარეზზეც. კარგი, მოდი ახლა ვნახოთ შედარებით ძელვადიანი ამინდის პროგნოზი, ალბათ სავარაუდოდ დიდი ალბათობით ამას სარეკლამო ბლოკიც მიებმება. გიდასტურებ. Pirveli შემოსავლების სჭირდება. დაგვალოდეთ, სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში გარემოს დაცვის მინისტრი იქნება.
კлау საქმიანი დილით ვართ პირდაპირ ეთერში. დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს ჩვენს შევხვდებით და წინასწარი სამზადის გვაქვს სტუდიაშიც და ამ სამზადის საქმიანი დილის კიდევ ერთი სტუმარი შემოუერთდება. რუსთაველის ქვეყნის გარემოს დაცვის მინისტრი ამჯერად საქმიანი დილის სტუდიაში გიგლა აგულაშვილი და მისი სამინისტრო 26 მაისს საქართველოს მასშტაბით რამდენიმე ღონისძიებას ერთდროულად უმასპინძლებენ. ნუ ყველა რეგიონში თავად მინისტრი ვერ იქნება წარმოდგენილი, მაგრამ პროგრამა წინასწარად ვიცით საკმაოდ მრავალფეროვანი იქნება და ძალიან ბევრი მასპინძელი ეყოლება. გიგლა აგულაშვილს გარემოს დაცვის მინისტრს მესამები საქმიანი დილის სტუდიაში მოგესალმებით. მადლობა მის რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. მართლა ბევრი ლოკაცია იყო, სადაც სამინისტროს დაგეგმილი აქვს 26 მაისს დამოუკიდებლობის დღისადმი აღნიშვნა. რა პრინციპით შეირჩა ეს ყველაფერი და როგორი არის გარემოს დაცვის სამინისტროს ამ შემთხვევაში პროგრამა დამოუკიდებლობის დღეს? ორი ძირითადი ლოკაცია გვექნება ჩვენ. ერთი სამეგრელოში, ზუგდიდში, ცენტრალურ მოედანზე იქნება წარმოდგენილი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო და მეორე თბილისში პარლამენტის შენობის წინ მდებარე მოედანზე. მოგეხსენებათ, რომ მიმდინარე წლის დღესასწაული უკავშირდება რუსთაველის 850 წლის იუბილეს. შესაბამისად, გარდა იმისა, რომ ჩვენ ტრადიციულ გარემოს დაცვით თემატიკებზე გავამახვილებთ ყურადღებას, ბუნებრივია ვეცდებით, რომ მაყურებელი დავაინტერესოთ და შევქმნათ ისეთი გარემო, რომელიც გააჩენს ასოციაციებს ამ გენიალურ ქმნილებასთან. მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენს მნახველებს, ვინც მოგზაურდება 26-ში ჩვენს პავილიონში, ექნებათ შესაძლებლობა იმეგობრონ მეგობრობის ხეივანში, მაგალითად იმიჯნურონ ან გაუმიჯნურდნენ, ან ხელიც კი მოაწერონ სხვათა შორის და ქორწინების აქტიც კი გააფორმონ მიჯნურთა ხეივანში. ექნებათ შესაძლებლობა ისერნონ თამარის ხიდზე, გაჯეთის ციხე შეიძლება დაიპყრონ და ასე შემდეგ. ჩვენ ვცდილობთ, რომ რაბათში რომ არის გაჯეთის ციხის დაპყრობის სცენები გავიგებთ. თბილისში როგორ მოგაქვთ ეს რაბათის ციხე ვერ გავიგე? არა, რა თქმა უნდა, რაბათის ციხე თბილისში არ მოგვაქვს, მაგრამ ჩვენი ამოსავალი პრინციპი იყო, რომ მოსულ მნახველს გაუჩნდეს სურვილი, რაც შეიძლება დიდი ხანი გაჩერდეს. ანუ კი არ გაიაროს უბრალოდ, კონდეს სურვილი, მაგალითად გაჩერდეს კაფეში. ხო, მაგალითად მიიღოს გარკვეული ცოდნა გარემოს დაცვით თემებზე. მაგალითად ბავშვებისთვის არის შექმნილი გარკვეული სივრცეები, სადაც მათ შეუძლიათ კარგად გაატარონ დრო. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს, რომ შეიძლება ძალიან დიდი ნაკადი იყოს მოსახლეობის, მაგრამ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ მათ ინტერესები. იმერეთში თქვენი მოადგილე უმასპინძლებს სტუმრებს ზუგდიდში იქნება ეს მასპინძლები. აი ამ შემთხვევაში რა ხდება და რა ტრადიციულად ჩვენ სადაც ვართ ხოლმე წარმოდგენილი, ვცდილობთ საქართველოს მოსახლეობას ბევრი რამ ვაჩვენოთ ჩვენი საქმიანობების თაობას. იცით როგორ არის, ჩვენ ლოკაციები გავინაწილეთ. ყველა სამინისტროს აქვს შესაძლებლობა სხვადასხვა რეგიონში, იმიტომ რომ დღესასწაული საერთო სახალხოა, მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა გაიმართოს, ამიტომ ადგილებზეც, პერიფერიებშიც უნდა იგრძნოს მოსახლეობამ, რომ ჩვენ ყველგან ვართ. ეს არ არის თბილისის დღესასწაული, ეს არ არის, ასე ვთქვათ, დღესასწაული, რომელიც მხოლოდ ცენტრალურ ადგილზე უნდა გაიმართოს, ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ, გავიშალეთ ყველანი და ეს არ არის მხოლოდ ზუგდიდი, აქ არის ქუთაისი, აქ არის თელავი და აქ უკვე ჩვენი კოლეგა სამინისტროები იქნებიან წარმოდგენილი. ტრადიციულად ჩვენ გვექნება თანამედროვე ტექნიკური საშუალებები, მაგალითად იგივე თბილისში გვექნება ზუგდიდში ზიპლაინი, სადაც ზიპლაინით დასრიალება შეეძლებათ ბავშვებს. გვექნება იქ წარმოდგენილი ჩვენი მოძრავი ლაბორატორია და ადამიანებს შეეძლებათ ნახონ ზუგდიდში რეალურად დაუშვათ როგორია ჰაერის, წყლის, სინჯები, ელექტრომაგნიტური გამოსხივება. იქნება გეოლოგიური ნიმუშები წარმოდგენილი, ანუ საცნობარო, შემეცნებითი, გასართობი, კულტურული ღონისძიებების ერთობლიობაა დაგეგმილი. ძალიან ბევრი სამინისტრო, მათ შორის აი ჩვენთან ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ამბობდა, რომ გრძელვადიანი არის. ეს არის 26 მაისს დაიწყება რაღაც პროგრამები, რომელიც უკვე ტურისტების მოსაზრდად იქნება გაგრძელებული მომდევნო დღეების და მთელი სეზონის განმავლობაში. თქვენ შემთხვევაში რას ველოდებით, არა ვთქვათ მხოლოდ პარასკევ დღეს, არამედ ჩვენ შემთხვევაში უშუალოდ ღონისძიების ეს ორი ლოკაცია გათვალისწინებულია 26-ში, მათ შორის თბილისში, ასევე ზუგდიდში ვფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდი ხანი გაგრძელდება.
გაგრძელდეს მინიმუმ 9 საათამდე ღონისძიება, ანუ ჩვენი ატრაქციები გაგრძელდება ამდენი ხნის განმავლობაში. რაც შეეხება მომდევნო დღეებში, არა, ჩვენ მომდევნო დღეებში ვუბრუნდებით ჩვეულებრივ ყოფით საქმიანობას. რაც შეეხება ტურისტებისთვის, ვიზიტორებისთვის, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი მომნახველებისათვის, ჩვენი საქმიანობა ყოველდღიურია, რადგან ჩვენი დაცული ტერიტორიების სააგენტოს ერთი ამოცანა ისიც არის გარდა ბუნების კონსერვაციისა, რომ მიიზიდოს რაც შეიძლება მეტი მნახველი. ამავე დროს მაგალითად ჩვენი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი მუშაობს მუდამ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღოს მოქალაქეებმა გარემოს დაცვის პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე, თანამედროვე ტექნოლოგიებზე, ნოუ-ჰაუებზე, რომელთან დაკავშირებით სოფლიოში რაღაც გადაწყვეტები უკვე მოიძებნა. ეს არის ის ინსტიტუტები, რომლებიც დაწყებული სკოლამდელი პერიოდიდან, სასკოლო პერიოდიდან და ასევე უმაღლესი განათლების კონტექსტში, რომელსაც შემოაქვს გარემოს დაცვითი კომპონენტები და ჩვენ მინდა გითხრათ სიმართლე, ეს პროცესი შარშან დავიწყეთ და ვამაყობთ იმ შედეგებით, რაც უკვე გვაქვს. როგორც საბავშვო ბაღის, ასევე სკოლების ნაწილში და ასევე ახალი პროფესიები შევქმნით. მაგალითად, გარემოს დაცვითი მმართველის პროფესია შარშან შეიქმნა და ეს კონტენტი შეიქმნა ჯიპასთან და GIZ-თან. მათი სხვათა შორის GIZ-ის ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური დახმარებით. ეს არის ახალი პროფესიები, რომელმაც როგორც კერძო სექტორში, ასევე სახელმწიფო სექტორში უნდა დაასაქმოს ადამიანები. ის პროცესი, რომელიც უკავშირდება ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე საკანონმდებლო მიახლოების ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს, აუცილებლად უკავშირდება ზუსტად ახალ სამსახურებს, ახალ ცოდნებს, ახალ პროფესიებს და ჩვენი კუთხით ჩვენ ამაზე ვმუშაობთ. კარგი. ბატონ გიგლა, ორი საკითხი, ორთავე უკავშირდება კომპანიას RMG Gold და Georgian Manganese 25 აპრილს კი, 25 აპრილს ესეც დამთხევა არის. საქართველოს მთავრობას RMG Gold-ზე აქვს გადაცემული 25 წლის ვადით 67000 კვადრატულამდე მეტრი მიწა და კომპანია 25 აპრილს. ბატონო, რომელი წლის 25 აპრილს? არის საუბარი მიმდინარე წლის 25 აპრილს. არა, ხო დავაზუსტოთ უბრალოდ. კი, მიმდინარე წლის 25 აპრილს. რაიმე შემეშალა? არა, მე არ ვიცოდი და დავაზუსტე. კი ბატონო. და აქ ერთადერთი თქვენი სამინისტროს კუთხით, რაც არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, დევს გარკვეული ვალდებულებები, ჯერ საიჯარო თანხა არის წლიურად 7000 ლარამდე სულ ჩადებული კომპანიაზე და გარდა ამისა, ჩადებული არის ძალიან ბევრი, გულისხმობ გაგრძელება არის 2013 წლის 31 დეკემბრის განკარგულების რეკულტივაციასთან და სხვა თემებთან დაკავშირებით ვალდებულებების, რაც კომპანიამ უნდა გააკეთოს. ჩემი კითხვა RMG-სთან დაკავშირებით რა შემდგომარეობს. რამდენად ადეკვატურია 7000 ლარი, როცა კომპანია 25 წლის მანძილზე რეალურად იღებს ფაქტიურად საკუთრებაში, თუმცა პირობებით, რაც ვახსენე, მათ შორის თქვენი სამინისტროს ქვემდებარე პირობებითაც და გამოში გადაიხდის მხოლოდ და მხოლოდ 7000 ლარს. უფრო ზუსტი თანხა არის, რომ ესეც რო დაგიზუსტოთ 6669. 3-6-იანია და მე 9-იანი ამოყირავება. ეს თქვენთვის რამეს ნიშნავს? აბსოლუტურად არაფერს. სრულად თავისუფალი. როცა აქცენტს აკეთებ, შეიძლება რამეს ნიშნავდეს. არა, გისმენთ ბატონ გიგლა. ხო, არ ვიცი, დეტალები შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ მქონების გადამცემი ჩვენ არ ვართ. ალბათ ეს არის ეკონომიკის სამინისტრო და როგორც წესი ეკონომიკის სამინისტროს შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ძალიან ბევრი განკარგულება მთავრობის, როდესაც ქონების გადაცემა, მათ შორის საიჯერო თანხითაც, ხდება სიმბოლური ფასით. თავარი არის ხოლმე არა ამ შემთხვევაში ღირებულება, არამედ პროცესი, შინაარსი, რითი არის დატვირთული. ამიტომ ძალიან ძნელია განვიხილოთ ეხლა და ლოგიკური ან ადეკვატური დასკვნა მივიღოთ იმის გარეშე თუ რა კონკრეტული პირობებია ჩადებული შიგნით. შეიძლება კონკრეტული პირობები, მათ შორის საინვესტიციო ან გარემოს დაცვითი ან სხვა ტიპის ვალდებულება იმდენად მძიმე იყოს, რომ ჩვენ ქონია შემთხვევები, როდესაც სიმბოლურ ფასად 1 ლარად გადაგვიცია საწარმოსთვის. აბსოლუტურად ნორმალურია და აბსოლუტურად ნორმალურია, შეიძლება ეს ფაქტიც უბრალოდ მისი დეტალური განხილვისთვის, ამ კონკრეტული ფაქტის დეტალური განხილვისთვის მე არ მგონია რომ ან სათანადო ფორმატი გვაქვს, ან მე მაქვს ახლა ამ წუთში სათანადო ინფორმაცია. კი, გასაგებია. RMG-ს თემა ამითი ამოვწუროთ, იმიტომ რომ პირობა რაც თქვენ ბრძანეთ საინვესტიციო, რომელიც შეიძლება იყოს, მე დეტალებში არ ვიცნობ ამ თემას და სავარაუდოდ RMG-ს
ეკონომიკის სამინისტროს ცხადია სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ ყველაზე მეტად RMG-ის წარმომადგენელმა უნდა გითხრათ, რა ხარჯებთან არის დაკავშირებული, ციტირებ, ოქროს გროვული გამოტუტვის მოედნების მოწყობა, რომელიც შეიძლება თქვენ უფრო მეტი ცნობა გაქვთ, თქვათ, აი ამ თემის, რას ნიშნავს ეს? ანუ ეს შეიძლება მართლა ისეთი ხარჯტევადი თემაა, რომელმაც 7000 ლარი თვეში, უკაცრავად წელიწადში ისე დააკომპენსირა, რომ ასე იყოს. კარგი, ამას გავა. რა ფართობზეა ლაპარაკი? ფართობი ჯამში საერთოდ საუბარი არის 66687. კვადრატული მეტრი. ანუ 6 ჰექტარი. კი ბატონო. 6 ჰექტარი, ну 6 ჰექტარ ნახევარი, მოდი ასე ვთქვათ. გასაგები, ანუ ეს არის ჰექტრის ღირებულება თუ ჯამური ღირებულება? აქ ამ შემთხვევაში რაც არის საუბარი, ბატონო. ხო ხედავთ, დასასუსტებელი ძალიან. არა, არაფერი, მაგაზე პასუხი ძალიან მარტივია. აქ არის საუბარი, კომპანია ჯამში იხდის ზუსტად იმ თანხას. თქვენ რო წეღან მკითხეთ, ხომ არ არის შენთვის რაიმე მნიშვნელოვანიო, 3-6-იანი და 9-იანი. ჯამური თანხაა. ანუ თლიანად ამ მიწაში ამას იხდის და სავარაუდოდ ჩვენ ძალიან მხარდამჭერები ვართ ერთ-ერთი მთავარი საექსპორტო საქონლის, რომელიც ოქროა. კი, შესაბამისად უბრალოდ ვიცი რომ ხშირად ლობირებთ ხოლმე ცალკეულ კომპანიებს და მათ შორის განსაკუთრებითად ჯორჯიან მანგანის, რომელიც ჩემი მთავარი თემაა. ამ შემთხვევაში და ამას ღიათაც ვაკეთებთ. და რაც შეეხება ამას RMG-ს შეიძლება ტენდენციურადაც კი. ტენდენციურობაზე როცა გადავალ ჯორჯიან მანგანისზე მე შევაფასოთ. 7000 ლარი მე მგონი მინიმუმ სახამუშოა. არ ვიცი. თუმცა ნახავთ საინვესტიციო ვალდებულებებს. კიდე ერთხელ ვიმეორებ, უნდა ნახოთ ვალდებულებები, ეს ერთი, მეორე, საწარმოს, რომელიც სამთო საქმიანობას ეწევა, მას რა თქმა უნდა, სალიცენზიო პირობებით უნდა კონდეს გამოყოფილი გარკვეული სივრცეები და არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ეს სივრცეები ათვისებულია და გარკვეული ცვლილებია შესატანი. ძალიან ბევრ კონკრეტიკაზეა სანახავი და მე მგონია, რომ კარგი იქნებოდა, უპრიანი იქნებოდა, წინასწარ მცოდნოდა, რომ მე ამ ინფორმაციაზე უფრო დეტალურად შემეძლეოდა თქვენთან დისკუსია სიამოვნებით მე არასდროს არ გაურბივარ ამ თემებზე საუბარს ვარ ბატონ გიგლა და მეორე ასევე შედარებით მოკლე საკითხი თუმცა იქ სტატუს-კვო შედარებით ცნობილია ჩვენ ყოველთვის გქონდა და მინდა გითხრათ გვაქვს თქვენი სამინისტროს წარმომადგენლებისგან შესაბამისი ფიდბექი საიმისოთ რომ მიგვეღო რა გახდა მიზეზი საიმისოთ რომ სპეციალური მმართველი შევიდა ჯორჯიან მანგანიში 2 კვირის წინ საკმაოდ დეტალურად ისაუბრა ამ სტუდიაში ანალიტიკაში მაია ბითაძემ ემაპატიეთ აი რა ერთ შეცდომა ხო უნდა გამომიჭიროს ტენდენციურობასთან ერთად ხო და ეხლა საბოლოო ჯამში მაინტერესებს შემდეგი ჯარიმები რომელიც აქამდე მივიდა ეს თემა რამდენად რელევანტურია და ადეკვატურია თუნდაც მე მესმის რომ თქვენ შეიძლება კანონმდებლობას მიყევით და ამაში დარწმუნებული ვარ მაგრამ მეორეს მხრივ გამომდინარე იქიდან რომ საკმაოდ დიდარი იურიდიული გამოცდილებაც გაქვთ მიღებული ცხოვრებაში არაფერს. რამდენად ადეკვატური იყო რომ ერთი საწარმო რომელიც ჩემთვის პირადად არ ზღირს ამდენი რამდენად შეიძლება და ეს ჯარიმები დაგროვებულიყო. აბა გისმენთ. კი ბატონო. დიდი მადლობა რომ მაქვს შესაძლებლობა რომ საბრალსასწავლო თემიდან ასეთ მნიშვნელოვან თემაზე გადავიდე. ველოდი ამ კითხვას ამ მსგავს რაიმეს. საქმე იმაშია რომ ზარალი რომელიც არის მიყენებული ჯორჯიან მანგანეზის მიერ გარემოზე არის დათვლილი იმ ნორმატიული ფორმულების შესაბამისად, რომელიც მოქმედებს დღეს საქართველოში. ეს ფორმულა არის ფორმულა, რომელიც მოქმედებდა და დღესაც მოქმედებს. ეს არ არის ფორმულა, რომელიც შეიქმნა რაღაც დროის შემდეგ და ჯორჯიან მანგანეს ამის თავაზე ინფორმაცია არ აქვს. მაგალითისთვის გეტყვით ერთ რამეს. ნებისმიერი საწარმო, რომელიც საქმიანობის პროცესში ახდენს გაფრქვევებს, ხო? გაფრქვევების გეგმას ათანხმებს სამინისტროსთან და ამავე დროს ამ პროცესში აუცილებლად მუშაობს ერთ დოკუმენტზე, რომელსაც წარმოადგენს ასევე სამინისტროში, ეს არის გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, ხო? დაინტერესდით ბატონო გიორგი, ხომ არა წარმოდგენილი ჯორჯიან მაგალითად ზესტაფონის ფეროშენამდე ქარხანას, ასეთი დოკუმენტი სამინისტროში და თუ არ აქვს წარმოდგენილი, ხომ არ არის ყველა ის გაფრქვევა, რაც იქ მიმდინარეობს დღესაც კი ამ პროცესში, ხომ არ არის ეს უკანონო. რახან არ არის შეთანხმება, რახან არ არის სათანადო დოკუმენტი წარმოდგენილი და შეთანხმებული. ამის გარდა მე უკვე გითხარით, რომ იქ სადავო იყო რამდენიმე საკითხი და 2 წლის განმავლობაში ჩემი კომუნიკაციის დროს მენეჯმენტთან იყო მთავარი მესიჯი რა? კი ბატონო, გავიგე, რომ სადაოდ ხდება არა ის, რომ თქვენ გარემოს ზიანი მიაყენეთ. არა, ეს
ფაქტი არ ხდება სადაო. სადაო ხდება მოცულობა, რომ ამდენი იყო თუ იმდენი. სადაო ხდება ფორმულა, რომ ღირებულება დაუშვათ, რომელიც გამოიხატა ჯარიმა კი რა თქვენ უნდა, ანუ აქ ორი კომპონენტია, ერთი არის ჯარიმა. ჯარიმა არ არის დიდი. ჯარიმა ერთჯერ, მეორედ, მესამე, ანუ სამაგდე. დაუშვათ შეიძლება იყოს 5000 ლარი და ასეც იყო თავიდან, მერე იყო 15000 ლარი და შემდეგ იყო 45000 ლარი. ჯარიმა არის ფიქსირებული თანხა. თავარი სადაო საკითხი არის მიყენებული ზიანის ოდენობა და ის ფორმულა მაგალითად, რომელთაც ჩვენ დავითვალეთ მოქმედი ნორმატიული ფორმულით. ჩვენ ვერ ვიქნებოდით თვითნებურები და ჩვენი ნებასურვილით, ჩვენი შეხედულებებით სუბიექტურად ვერ შევაფასებდით ამას. ამიტომ ჩვენმა სპეციალისტებმა ნახეს მაგალითად რაღაც პარამეტრების სიგრძე, სიმაღლე, წონა, გაფრქვევის რაღაც მოცულობა და ამ პარამეტრებზე დაყრდნობით მათ დაიანგარიშეს პრობლემა. ეს არის მარტივი დაახლოებით ორუცნობიანი განტოლებასავით ჩასვეს ერთი უცნობი, მეორე უცნობი, მიიღეს შედეგი და დააჯერებეს დაამთავრეს. ხო? აი, როდესაც ჩვენ ამ საკითხზე ვდაობთ, ჩემი შეთავაზება მენეჯმენტის მიმართ ყოველთვის იყო ასეთი. საკითხი სანამ სასამართლოშია, მხარეებს აქვთ ძალიან კარგი ლეგალური შესაძლებლობა, რომ შეთანხმდნენ მაგალითად რაზე. თქვენ თუ მეუბნებით, რომ 300 მილიონი დარიცხული ზიანისთვის არის ბევრი, მითხარით რამდენია ადეკვატური მითხარით. რა ზიანი მიაყენეთ თქვენ გარემოს და რამდენია ეს 10 მილიონი, 1 მილიონი, 300.000, 45 მილიონი. მე შემიძლია თავად გითხრათ, რომ 2 წლის განმავლობაში ჩემი ერთ-ერთი პირველი ვიზიტი იყო სხვადასხვა ჭიათურაში. მაშინდელ მენეჯმენტთან მქონდა დიალოგი. მაშინდელი მენეჯმენტი შემპირდა ისეთ ელემენტარულ რამეს და ჩვენ მე საჯაროდ გამოვედით მუნიციპალიტეტში შევიკრიბეთ ადგილობრივი მმართველობის ორგანოების, თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლებისა და მოსახლეობისთან დასწრებით და საჯაროდ მათ წინაშე დავდეთ რამდენიმე ჩვენს მიერ უკვე მენეჯმენტთან შეთანხმებული ელემენტარული პირობა. ისეთი პირობა მაგალითად როგორიც არის ძარა გადახურული ტრანსპორტით ტრანსპორტირება მოპოვებული რესურსის. ჩადით ერთი ნახეთ ჭიათურაში, დღემდე თუ ძარა გადახურული ტრანსპორტით დადიოდნენ, არ დადის. ნახეთ. თუ დადიოდნენ, მაგალითად, არის ესეთი მარტივი წესი, რომ მანქანის სავალი ნაწილები ტრანსპორტირების დაწყებამდე გადაირეცხოს, რომ მტვერი არ დადგეს ბევრი და ასე შემდეგ. ეს ხო ელემენტარულზე ელემენტარული სავალდებულო არამარტო ლიცენზიის პირობებით გათვალისწინებული. უბრალოდ სოლიდარული პასუხისმგებლობაც უნდა გქონდეს მე თქვენ იმას ნარატივს გავაგრძელებ ერთ ნაწილში მე როგორც ბიზნესისადმი ღია ტენდენციური და ამას ვადასტურებ თქვენ კი ეს თქვენ მე უარყოფით კონტექსტში არ მეთქვამს. იმედია საფუძველიც არის. უბრალოდ ჯორჯიან მანგანესთან სიმპათიები უფრო ინტენსიურად ჩანს თქო მეტი არა. არა აბსოლუტურად და კონკრეტული პარტნიორობაც რომელსაც გიდასტურებთ. შესაბამისად შემიძლია გითხრათ კიდევ ერთი რამ. რომ მე ერთი რაღაც გამიკვირდა ამ ზარალზე არავინ არ საუბრობს. ანუ რა გამოვიდა რომ მხარეები რომელიც თქვენ ბრძანეთ, მხარე არის რეალურად ჯორჯიან მანგანეზი და სახელმწიფო თქვენი სახით. ამ ნაწილში რაღაც ნაწილში ჩვენ რაღაც ნაწილში ფინანსთა სამინისტრო გავიგე. ანუ რა გამოვიდა რომ ამ 2 წლის განმავლობაში გიგლა აგულაშვილის სახით წარმოდგენილი მთავრობას ამ ნაწილში თქვენ ნაწილში ჯორჯიან მანგანეზმა ყველაზე რბილად რომ თქვა, გავკეთა იგნორი. ესეა. იმიტომ რომ თუ პადგამ პასუხი არ წამოვიდა რომ მე შენ გაჯარიმებ თუნდაც იმ ფორმულიდან გამომდინარე ეს ავიდა ფანტასმაგორიულ 300 მილიონამდე დაუცვილო 10 მაინც თქვენ მარტივად როგორც შეთანხმება ხდება ხოლმე შემოსავლების სამსახურში ფინანსთან მე გავიგე თქვენ რასაც გულისხმობთ ამათგან იგნორი იყო ჩემთვის მაინტერესებს და მაყურებელს არ ვიცი რაც კიდე შეიძლება ესე დავარქვათ არ ვიცი ამ შეფასებაში შეიძლება ასე დავარქვათ შეიძლება თავხედობაც კი დავარქვათ არ ვიცი ძალიან ძნელია და შეფასებები ამ ნაწილში ეგ მაინტერესებდა ამის ას გავაგზავნებთ შეიძლება ჩვენთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანი კიდე სხვა თემები იყო აი მაგალითისთვის გეტყვით რა როცა სიტყვა თავხედობა ვახსენე არ შემიძლია რომ ეს ფაქტი არ თქვა მათ მოითხოვეს ჩვენთან 17 ჰექტარი ტყის სპეციალური სარგებლობის უფლების გადაცემა რას ნიშნავს ეს ტყე უნდა მოიჭრას და მათ უნდა დაიწყონ მოპოვება 17 ჰექტარ მიწაზეა ლაპარაკი მოთხოვნის შესაბამისად ჩვენი სპეციალისტები ჩავიდნენ ადგილზე, რომ ტყის ეს მონაკვეთი შეისწავლონ და თქვან საქართველოს კანონმდებლობიდან გამომდინარე შეიძლება, არ შეიძლება, თუ შეიძლება, რა პირობებით შეიძლება და ასე შემდეგ. წესით
თუ ნებართვას მივცემთ ეს მოჭრილი ხე, მერე უნდა გადაეცეს მართვის ორგანოს, ანუ ეროვნულ სატყეო სააგენტოს, უნდა დასაწყობდეს და გამოყენებული იქნას სხვადასხვა სოციალური ან ეკონომიკური საქმიანობისათვის. ხოლო თუ იქ არის გაბატონებული წითელი ნუსხის ხეები, რაოდენობრივად, მოცულობით, ანუ 50%-ზე მეტი წითელი ნუსხის ხეებია, მაშინ კანონში პირდაპირ წერია, რომ იქ არ შეიძლება სამთო-მოპოვებული საქმიანობის წარმოება, ანუ ამ ხეების ხელისხლება არ შეიძლება, გარდა რა თქმა უნდა სანიტარული ჭრების და ასე შემდეგ. რა მოხდა რეალობაში? ჩვენები როცა ჩავიდნენ ადგილზე, არ გინახავთ თქვენ ეს კადრები და ცუდია, აი რომ ცოდნო და წამოვიღებდით ფოტოებს, გამოგიგზავნით მასალებს. 26 მაისის შემდეგ შევთანხმდეთ კი ბატონო, გამოგიგზავნით ფოტომასალებს და ჭყალებში დათქვით ამ სურათით. 7 ჰექტარი 17-დან ჩვენ დაგხვდა არათუ მოჭრილი, არათუ რესურსი გამოტანილი, არამედ დიდი ბულდოზერებით, ძირფესვიანად გადათხრილი, აზელილი მიწაში. ეს ფენა მთლიანად მიწის მოხსნილი, ასე გადატანილი, ეს არის 100 წლიანი წაბლის ხეები. ბატონო, ნებართვის გარეშე თქვენი უნებართვოთ ჩვენი, ანუ ჯერ ეს გააკეთეს, ჯერ კი მოყვა სანქცია და აი ახლა რომ მეკითხებით, საიდან გროვდება, ასე გროვდება. ჩვენ მინდა გითხრათ, რომ დიდი და სტრატეგიული გზა გქონდა თმენის, რომ გაგვეთვალისწინებინა ეკონომიკური ფაქტორი, თქვენ ბრძანეთ რომ დიახ, სამთო-მოპოვებულ საქმიანობას საქართველოს ეკონომიკაში, ექსპორტში ძალიან მნიშვნელოვანი წილი აქვს, 33% ეს თემაა. და ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილში ეს თემაა. სოციალური ფაქტორი, ძალიან ბევრი ადამიანია იქ დასაქმებული, ხო? ეს ეკონომიკური, სოციალური, მაგრამ გარემოს დაცვითი ფაქტორის ხარჯზე, ჩვენი ჯანმრთელობის ხარჯზე, 7 ჰექტარის ამის ხარჯზე, ამიტომ ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში გვქონდა ინტენსიური კომუნიკაცია კომპანიის მენეჯმენტთან. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი აზრით, ჩვენ ყველა რესურსი ამოვწურეთ საკომუნიკაციის და შეგვეძლო გზაჯვარედინზე, მაგალითად, აგვერჩია ერთი გზა, რომ ჩამოგვერთმია ლიცენზია. ჩვენ არ წავედით ამ გზით ზუსტად იმის გათვალისწინებითაც, რომ დიახ, ეკონომიკური, სოციალური, ყველა ფაქტორი გავითვალისწინეთ და წავედით ამ გზაზე. არ შევლახეთ აქციონერთა ინტერესები. საკუთრების უფლებას არ შევეხეთ, არ ჩამოვართვით ლიცენზია, არ გავაჩერეთ საწარმო, არ გავაუქმეთ სამუშაო ადგილები, მაგრამ ვცდილობთ, ეხლა წარმოგვიდგენს 11-მდე ჩვენი სპეციალური მმართველი თავის სამოქმედო გეგმა, სხვადასხვა ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რასაც ის აკეთებს, არის ზუსტად რომ ეკოლოგიის სამსახურს აღადგენს საწარმოში. წარმოგიდგენიათ რომ ასეთი საწარმო ისე მუშაობს რომ შესაბამისი სამსახურიც კი არა. ანუ სამოქმედო გეგმა ამავე ეთერში, ანუ გიორგი რომელი ეთერიც ახსენა, იყო საუბარი რომ როდესაც სანამმართველი დანიშნულობდა უკვე განხილული იყო ეს სამოქმედო გეგმა იცვლება, ახლდება თუ რას ველოდებით 11. ანუ როდესაც მმართველი გეგმა უნდა წარმოადგენდეს, შენიშნებოდა ხედვებთან დაკავშირებით იყო კონსულტაცია. დასაწყისი კონსულტაციების დროს ეხლა გულახდილები ვიყოთ ამ დონის მენეჯერების მოძიება ქვეყანაში არც ისე ადვილი საქმეა და ამიტომ რაღაც კონკურსი იყო თუ კონსულტაციები? არა, კონსულტაციები ქონდა ჩვენ და ამ კონსულტაციები გიგლა თუ კონკურსი უნდა გამოცხადებულიყო? კანონის ჩარჩოს მიხედვით ჩვენ არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს. შესაბამისად, ჩვენ ეხლა ველოდებით ზუსტად მართველისაგან, იმიტომ რომ ადამიანი უნდა ჩავიდეს, გაეცნოს რაღაც ვითარებას. არა, ვიცი, მაგას ვამბობ, ამიტომ შესაძლებლობა. ეს იყო ზედაპირული თქვათ რაღაც იდეების შეთანხმება და ეხლა ველოდებით დოკუმენტს ამ ყველაფერთან. ეხლა ველოდებით კონკრეტულ გაწერილ სამოქმედო გეგმას და კანონით გამომდინარე პროცედურების შესაბამისად თვეში ერთხელ სპეციალური მმართველი სამინისტროში წარმოადგენს ანგარიშს. საქმე არის ერთ რამეში, რომ დღემდე სამინისტროს ჰქონდა შესაძლებლობა იქ თუ რაიმე ცუდი მოხდებოდა, მათ შორის გარემოც დაცვითი კუთხით, ეთქვა, რომ ვინ ტყუის ჯორჯიან მანგანეზი ტყუის ადმინისტრირებელს გამოგვეყენებინა რაღაც ბერკეტები რა ჩვენ გვაქვს, მაგალითად ჯარიმის თუ სხვა სახით, ნებისმიერი სანქცია და გვეთქვა, ის არის დამნაშავე. დღეს ამ ტიპის გადაწყვეტილებით ჩვენ იმას კარგად ვაცნობიერებდით და ვაცნობიერებთ, რომ ჩვენ ავიღეთ მთლიანად პასუხისმგებლობა პროცესზე, როგორ იმოქმედებს ჩვენი მმართველი, ჩვენი დანიშნული, პრინციპში ფორმალურად ვთქვათ, სასამართლოს მიერ დანიშნული მმართველი, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ წილ პასუხისმგებლობას ვერ გავექცევით, ვერც პოლიტიკურს მათ შორის. ერთი მარტივი მიზეზი გამო, ანუ თუ შეიძლება, თქვენ რო წეღან ახსენეთ, ბატონ გიგლა, ანუ ლიცენზიის ჩამორთმევის საპირწონე ნამდვილად არის სპეცმმართველის მიuliნება იქ, თუმცა
მაშინ როცა და სხვა შორის რო წავიკითხე, იურიდიულად მართლა უნაკლოდ აქვს სახელმწიფოს ნამუშევარი სასამართლოსთან ერთად გულისხმობ. ყველა ეს საკითხი დაცულია, გულისხმობ საკუთრების უფლება, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მეორეს მხრივ დღევანდელი მესაკუთრე და მენეჯმენტი იმ პირობების გამო თუნდაც რაც თქვენ ბრძანეთ, ნაწილი ჩემთვის სიახლე იყო და ამიტომ მინდა რომ აქ თემებს დაუბრუნდე, იგივე დღის მასივს და სხვა დეტალებს შემდეგ კვირაში, თქვენ ფაქტია რომ ნიკა ჩიქოვანი ამის გამო აერჩიეთ, რომელსაც აქვს ეს კონკრეტული გამოცდილება. სხვა კითხვა მაქვს. ეს იყო თემა მხოლოდ ჭიათურა თუ იყო თემა ზესტაფონიც. ჩემთვის გაურკვეველი იმ დოკუმენტში, რომელზეც შეგაქეთ კიდეც, რომ იურიდიულად უნაკლოდ იყო შედგენილი მეთქი, უფლებო დარჩა მეპატრონეს სრულად, ჩემთვის იქ ჩანს ჭიათურის თემა, როგორც პრობლემატური. რატომ არის სპეციალური მმართველი ზესტაფონში, ბატონ გიგლა? 26 მაისის გარდა ყველაფერზე გამომივიდა. კი, ეგ მართალია, ხო. სადღესასწაულო არ გამოგვივიდა. დღესასწაული ერთად ავნიშნოთ და მერე გავაგრძელოთ RMG-ზე და GM-ზე. გამოიარეთ გვესტუმრეთ, შეიძლება თქვენც ან ირაინდოთ, ან გამიჯნურდეთ, რა ვიცი. ხო, რა ვიცი. შანსები გექნება. არის კარი ნერვიულობა. კი, არა, სანერვიულობა. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის ერთი კომპლექსი და ერთი მენეჯმენტის კომპონენტი, ერთი ნაწილია და ამიტომ მმართველი და მისი ფუნქციები და მისი, ასე ვთქვათ, მისი საქმიანობის სისავსე დაუშვათ არ არის მხოლოდ ჩვენი ნებასურვილზე დამოკიდებული. მმართველს უნდა კონდეს ყველა ბერკეტი საიმისოდ, რომ პროცესი თავიდან ბოლომდე იმართოს და შედეგები დადოს. მე მქონდა შეხვედრა აქციონერებთან, მე მოვისმინე მათი პრეტენზიები, მათი იდეები, მაგალითად ერთ-ერთი ასეთი მოსაზრება იყო, რომ რატომ აი ასეთი დიდი მოცულობით, ანუ სრული მოცულობით, დაუშვათ რომ მთელი სადავეები რატო გადაეცა სპეციალურ მმართველს და რატო არ შეიძლება რომ მას მარტო გარემოს დაცვის სფეროში კონდეს მართვის სადავეები და არა სხვაგან და ასე შემდეგ. გაგიკვირდებათ ეგ შეხვედრაც არ ვიცოდი ბატონ გიგლა. ანუ ნიკოლოზ ჩიქოვანის დანიშვნის შემდეგ იყო მუშაობთ ბატონო ჩემო, მუშაობთ. ხო. მე მაქვს ბოლო კითხვა. ყველანაირ დროს გადავაცილე და დარწმუნებული ვარ რომ ახლა მე ხვდები რომ დროს გადავაცილებ. არა მარტო ერთი მინიმუმ, მან ფაქტია პირველის ვერსია არის ჩემი ზოლის დაკალების მე. ძალიან მოკლე კითხვა. ხელდებით თუ არა დანიშნული მმართველისაგან რომ ამ ჯარიმასთან დაკავშირებით რაიმე გადახდის ნაწილში გეგმას წარმოადგენს თუ იქნება რამე თქვა ალტერნატიული წინადადება რომ ეს დაკისრებული ჯარიმა იყოს თქვა ან სახელმწიფოსთან გაბათილებული ან ეტაპობრივად გადახდილი ან თანხების საიდან უნდა მოიწიოს. ეს არის თუ არა დროებითი მმართველისათვის მიცემული ერთ-ერთი დავალება. რა თქმა უნდა, ველოდები წინადადებებს ბევრ რამეზე და მათ შორის ექნება ერთ-ერთი კომპონენტი. აი, რო გითხრათ, 3 წელი აქვს ვადა თქვენი. არ ველოდები გაბათილებას. ჩვენ შეიძლება შევქმნათ ერთად, მოვიფიქროთ მოქნილი სისტემა, შევთანხმდეთ რაღაც მოდერნობებზე, მოცულობებზე, ზიანის დაანგარიშ. ჩვენ ახლა ზოგადად ერთ ამასაც გეტყვით, რომ მუშაობთ სამთო მოპოვებული საქმიანობის დიდ რეფორმაზე. უცხოელ კოლეგებთან, მათ შორის ამერიკელებთან ერთად. თუმცა ის მოახერხებს თუ არა, რომ უკვე არსებული ჯარიმებიდან, უკვე არსებული დღეს არსებული კანონმდებლობის გადახედვა მოხდეს, ალბათ არა. არა, მანდაგურ ჩვენ უკვე ვიცით ის ტენდენციები და ახლობებით, საერთოდ ცალკე ვმუშაობთ მაგალითად ზიანის ანაზღაურების მეთოდიკაზე და მეთოდოლოგიაზე. შესაბამისად, ჩვენ მე გუშინ ვთხარი კიდეც სხვათა შორის აქციონერებს, რომ ჩვენ ვართ კონსტრუქციულად განწყობილები, საპარტნიოროდ განწყობილები, ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვართ ბალანსის მომხრე. მდგრადი ეკონომიკა, მწვანე ეკონომიკა ნიშნავს ბიზნესის განვითარებას, მაგრამ არა გარემოს ხარჯზე, არა ჩვენი ჯანმრთელობის ხარჯზე და შესაბამისად ის საწარმოები, რომლებიც არ გააკეთებენ ამას, დაჯარიმდებიან და სანქციები გატარდება მათ მიმართ და იმედი მაქვს, რომ ჩვენი მეწარმეობა მეტ ყურადღებას დაუთმობს ამ სფეროს. გიგლა აგულაშვილი, გარემოს დაცვის მინისტრი, ვსტუმრობდა ძალიან საინტერესო სამივე თემით. თავი თემა იყო 26 მაისი, რომელზეც და აუცილებლად მივაკითხავ სამინისტროს პრეზიდენტს სამწუხარო დედაქალაქში ზუგდიდში ამჯერზე ვერ მოვახერხებ, მაგრამ შემდეგ კვირაში შეპირებისამებრ ბიზნეს მედია საქართველოს, რომელიც TV პირველზე მაუწყებობს, აუცილებლად დაინტერესდება ყველა იმ თემით, რაც მინისტრმა დაანონსა. ჩვენი ინტერესის სფეროა RMG-ის საიჯარო თანხა და ცხადია ჯორჯიან მანგანისი, რომელიც ერთ-ერთია იმ 18 კომპანიიდან, ვისთანაც ჩვენ პარტნიორობთ. დროებით რეკლამის შემდეგ ნინო ზამბახიძის რუბრიკა იქნება ეთერში.
ბრუკლინის ხიდი ერთ-ერთი უძველესი დაკიდული ხიდი მსოფლიოში 1893 წლის 24 მაისს გაიხსნა. ხიდი გადაჭიმულია მდინარე ისზე მანჰეტენსა და ბრუკლინს შორის. მშენებლობის დასრულების დროს ის იყო უდიდესი დაკიდული ხიდი მსოფლიოში და ასევე პირველი ლითონის ბაგირებით დაკიდული კონსტრუქცია. ბრუკლინის ხიდის მშენებლობა 1879 წელს დაიწყო და 14 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. 1883 წლის 24 მაისს მასზე 1800-მა მანქანამ და 150,300-მა ადამიანმა გადაიარა. ბრუკლინის ხიდის მთავარი ნაწილის სიგრძე მდინარე ისზე 486 მეტრია. ხიდის მშენებლობა 18 მილიონი ამერიკული დოლარი დაჯდა. 1911 წლის 24 მაისს გაიხსნა ნიუ-იორკის საჯარო ბიბლიოთეკა. ნიუ-იორკის სამი სახალხო ბიბლიოთეკის სისტემიდან ერთ-ერთია და ერთ-ერთი წამყვანი ბიბლიოთეკა ამერიკის შეერთებულ შტატებში. დანარჩენი ორი ბიბლიოთეკა მდებარეობს ბრუკლინსა და κουინსში. სახალხო ბიბლიოთეკის მთავარი შენობა მეხუთე ავენიუზე მდებარეობს და ის ბოზ-არტის სტილის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო ნიმუშია. ბიბლიოთეკის მფლობელობაშია ისეთი უმნიშვნელოვანესი წიგნები, როგორიცაა მაგალითად გუტენბერგის ბიბლია. პირდაპირ ეთერში ვართ და როგორც გითხარით, ნინო ზამბახიძის რუბრიკის დრო მოვიდა. დღეს ვისაუბრებთ უკვე აგროდაზღვევაზე და ნინო საკმაოდ საინტერესო თემაზე, უკვე საინტერესო სტუმართან ერთად გააგრძელებს საუბარს. დილა მშვიდობის. მშვიდობისა, ანუ უნივერსალები ჩვენს მაყურებელს. მართლა ძალიან სერიოზული და მძიმე თემა არის დაზღვევა, განსაკუთრებით იმ ბოლო მდგომარეობით, რაც საქართველოში ხდება. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ფერმერი დაზარალდა და ჩვენ და სამწუხაროდ არის ისეთი პროდუქტები, რომლებიც არის ზღვევა საქართველოში, რაც ვფიქრობ, რომ სოფლის მეურნეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. თუმცა აღსანიშნავია ერთი ის ფაქტი, რომ ბაზარზე ახალი მოთამაშე შემოვიდა, Global Benefit-ი. მე მის ხელმძღვანელს ქალბატონ ნინა კობახიძეს მასპინძლობ დღეს ჩემთან, ჩემს რუბრიკაში. ჩვენ გვექნება საუბარი სწორედ აგროდაზღვევაზე. შესაძლებელია თუ არა, რომ საქართველოში იყოს ისეთი დაზღვევა, ისეთი მოქნილი პაკეტებით, რომელიც რეალურად ფერმერებს სჭირდება და რა არის ამისთვის საჭირო. ქალბატონო ნინა, ძალიან დიდი მადლობა ჩემთან ეთერში მობრძანებისთვის. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია აგროდაზღვევაზე და რამდენად მნიშვნელოვანია. თუმცა პირველ რიგში მინდა რომ მაყურებელს უთხრათ, რა არის გამომწვევი მიზეზი, რატომ არ არსებობს ის პროდუქტი, რომელიც ფერმერებისთვის ესეთი საჭიროა, მიუხედავად სუბსიდიისა მთავრობის და მიუხედავად იმისა, რომ ბევრ
უბრალოდ ბევრ სადაზღვევო კომპანიას აქვს სურვილი, რომ აგრომიმართულებით იმუშაოს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ნამდვილად აქტუალური თემა. დავიწყებ ცოტა უფრო მარტივად შესავლით, რომ დღეს რაც გვაქვს საქართველოში აგროდაზღვევის მიმართულებით, რაც ბოლო 3-4 წლის განმავლობაში დაინერგა და ვითარდება, მე ვფიქრობ, რომ ეს არის მაქსიმუმი აი ამ სტრუქტურის შემთხვევაში, რომელიც სტრუქტურითაც დღეს სადაზღვევო ინდუსტრია და სახელმწიფო თანამშრომლობენ ფერმერებთან მიმართებაში, რადგან დაზღვევა, ზოგადად დაუზღვეველი რისკები ბუნებაში შეიძლება ვივარაუდოთ, რომ არ არსებობს, რადგან ყველაფერი შეიძლება დავაზღვიოთ, უბრალოდ ყველა დაზღვევას აქვს თავისი პრინციპი, წესი, ნორმა და სხვადასხვა ტიპის სტრუქტურული დაცვის საშუალება. შესაბამისად, როდესაც დაიწყო აგროდაზღვევაზე მუშაობა, იმ სელექციურ რეჟიმში, რაც დღეს გვაქვს, ანუ ეს არის ნებაყოფლობითი ფერმერების მხრიდან, ეს არ არის სავალდებულო ხასიათის სადაზღვეო, ანუ იძულება, ანუ დავალდებულება კანონის მიერი, ამიტომ ამ სელექციურ რეჟიმში მე ვფიქრობ, რომ სადაზღვეო ინდუსტრია ქართული საკმაოდ კარგად გაუძღვა იმ ასე ვთქვათ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც როგორი დავალებაც ან როგორი ესე ვთქვათ ბაზარიც მათ მიიღეს, რადგან შეუძლებელია, როდესაც ჩვენ მაგალითად გვაქვს მხოლოდ კახეთის ფერმერების სურვილი დაეზღვიონ და მიიღონ ეს სუბსიდირება და ვთქვათ არ გვაქვს იმერეთის ან სამეგრელოს ფერმერების სურვილი, ავტომატურად მაინც გიწევს სელექციურად არჩევა ამ რისკის. ინფორმაციის არ ქონის ბრალია და არ მინდის სწორად. მით უმეტეს, როდესაც სუბსიდირების პროცესი დავიწყეთ, მე მაშინ მთავრობაში მუშაობდი და ნამდვილად დიდი შეღავათია და არაერთი მილიონი ლარი ანაზღაურდა ამ ხნის განმავლობაში იმ რისკებზე, კონკრეტულად რისკებით შეარჩია ინდუსტრიამ ბუნებრივია, რადგან სელექციური დაზღვევის რეჟიმზე ყოველთვის არის იმის რისკი, რომ დაეზღვევა ის, ვინც კარგად ვერ აგვარებს თავის თქო იმ თავდაცვის მექანიზმებს არ იყენებს, რომელიც აუცილებელია სხვადასხვა რისკების თავიდან ასაცილებლად. ამიტომ ამ რეჟიმში დღევანდელი გადასახედიდან რაც გვაქვს, ეს არის მაქსიმუმი. ეხლა ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რა უნდა გქონდეს და საით მივდივართ, რადგან როდესაც ნებისმიერი თანხა სუბსიდირდება, განსაკუთრებით სახელმწიფოს მხრიდან, აუცილებელია, რომ შემდეგი ეტაპი გახდეს არა სუბსიდირებული თანხებით ისევ გრძელვადიან წლებზე გაგრძელება, არამედ უკვე კონკრეტული მითითებებით, კონკრეტული პროდუქტის შემუშავება, ფერმერებისთვის უფრო მეტი განათლების და კულტურის ამაღლება დაზღვევის ნაწილში და მათთვის მოთხოვნა, თუ გაქვს ბიზნესი და გინდა რომ შენი ფერმერული მეურნეობით ბიზნესი აკეთო, ამ ბიზნესს ჭირდება სხვადასხვა ტიპის დაცვის მექანიზმები. თუმცა ზარალის ანაზღაურება აღარ უნდა მოხდეს მაშინ ხელისუფლებიდან, იმიტომ ეს არის დემოტივაცია ბიზნესზე ორიენტირებული. ბუნებრივია, აქ მე გუშინ წინ ვუსმინე სოფლის მეურნეობის მინისტრის ძალიან მკაცრ და სწორ განცხადებას, რადგან ძალიან უხერხული სიტუაციაა, როდესაც ადამიანები ეზღვევიან ამაში ფულს იხდიან, ისინი სარგებლობენ მე სადაზღვევო კომპანიების ანაზღაურებით, მაგრამ ადამიანები, რომლებიც არ ეზღვევიან, ისინი სახელმწიფოს თხოვენ ამ თანხის ანაზღაურებას და გამოდიან უფრო უკეთეს მდგომარეობაში, ვიდრე ის ხალხი, ვინც ამას იყიდიდა. ეხლა რაც შეეხება გამოსავალს არა, უფრო შემდეგ ეტაპს, იმიტომ რომ ჩვენ ეს 3-4 წელი გავიარეთ რაღაც ეტაპი, თუმცა ბოლომდე ეს ვამბობთ, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულებით უამრავი სახელმწიფო პროგრამა ხორციელდება და ძალიან ბევრი პროექტები არა მხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან, არამედ დონორი ორგანიზაციების მხრიდან, ამიტომ ეხლა უკვე საჭიროა რეალური უფრო მკაფიო სადაზღვევო მექანიზმების შემოღება იმისთვის, რომ ფერმერები იყვნენ დაცული, შესაბამისად დაცული ფერმერები და ბიზნესით კმაყოფილი ფერმერები სახელმწიფოს ეკონომიკისთვის რამხელა აქტივია, ეს ჩემზე კარგად თქვენ მოგეხსენებათ და სახელმწიფოს ხაზით, როდესაც ეს მიმართულება დაცულია, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის. რას ფიქრობთ, აი დეტალურად რა უნდა გავაკეთოთ? ძალიან მარტივია, ჩვენ ახლა აქ რაღაცა განსაკუთრებული სიახლეების და ინოვაციური პროექტების განხორციელება საერთოდ არ გვჭირდება. აუცილებლად უნდა დავიწყოთ ფერმერების რეგისტრაციის პირველ რიგში, ანუ უნდა მივიდეთ იქამდე, რომ ინდუსტრიამ ან ესე ვთქვათ სახელმწიფოსთან ერთად უკვე გადავიდეს იმ რეჟიმზე, რომ რეალურად დავიწყოთ და ვნახოთ, ვინ გვყავს ფერმერები, გვყავს რეალურად ბიზნესის მაკეთებელი ფერმერები თუ მოყვარული ფერმერები, როგორი საშუალებას მოგცემს, რომ დეფინიცია გავაკეთოთ, ვინ არის ფერმერი. რეგისტრაციას როცა გულისხმობ, აი თურქეთის მაგალითი ძალიან საინტერესოა, იქ ერთიანი სადაზღვევო პული შეიკრა, რომელიც მე ზუსტად ამ ყველა რისკი იზღვევა. მე არაერთხელ მოვისმინე თქვენგან ფუტკრების თემაზე. რა თქმა უნდა, მეფუტკრეობა ცალსახად ყველა განვითარებულ ქვეყანაში დაზღვეულია იმ რისკებისგან, რომელიც მაგალითად წყალდიდობა მოხდა, ფუტკრების ტრანსპორტირების დროს ეს რისკი დაზღვეულია, ველური ცხოველის შეძახებისგანაც კი დაცულია მეფუტკრეობის ბიზნესი. ჩვენთან არა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვყავს რეალურად არ ვიცით ვინ გვყავს მეფუტკრეები. აი მოგვეცით ჩვენ სადაზღვევო ინდუსტრიას მთელი ნუსხა აღრიცხვილი, ვინ გვყავს მეფუტკრეები, რა გამომუშავება, როგორ აკეთებენ ისინი ბიზნესს, რა ტერიტორიაზეა ეს ბიზნესი განლაგებული, ან უბრალოდ ერთობლივად უნდა მოხდეს კიდევ
ერთი ეტაპის დაწყება სახელმწიფოსა და სადაზღვევო ინდუსტრიის მხრიდან და დასხდომა იმაზე, რომ უკვე გადავიდეთ ნელ-ნელა სავალდებულო შინაარსს, ვინც ნამდვილად ფერმერია. მე არსებობ მოყვარულ ადამიანებზე, რომლებიც თქვა საკუთარი სიამოვნებისათვის რაღაცა ვაშლის ან სხვადასხვა კენტრის ხევს. აქვე უნდა დავამატო, რომ ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რომ თვითონ დარგის სპეციალისტები იყვნენ ჩართულები, იმიტომ რომ შესაძ სადაზღვევო მექანიზმი შეიქმნა, მე ჩართული ვიყავი, მაგრამ მე ჩემდა სამწუხაროდ ყველა დარგს და ყველა რისკს ნამდვილად გამიჭირდებოდა, რომ მიმეტანა ინფორმაცია, მაგრამ იქ არ იყვნენ ჩართული უშუალოდ დარგის სპეციალისტები. ეს იყო ზოგადად საწყისი ეტაპი, რაც უნდა დაწყებულიყო, თუმცა ეხლა მე ვთვლი, რომ იმ ეტაპზე ვართ, როდესაც იგივე კოოპერატივის საჩინო ავიღოთ მაგალითად, რომელიც დღეს დაზარალდა, ისინიც უნდა იყვნენ ჩართულები, როდესაც საუბრობთ ფუტკრის დაზღვევაზე, მეცხოველეობის და ასე შემდეგ. საერთოდ დაზღვევა არის ერთ-ერთი რისკების მართვის ძალიან კარგი კომპონენტი, შემცირების უფრო სწორად და ზოგადად სადაზღვევო ინდუსტრიის განვითარება ავტომატურად ასეთი პრობლემატიკის მოგვარებას როგორც წესი წინ უძღვის, იმიტომ რომ დაზღვევა არასოდეს არ იღებს თავის თავზე ისეთ რისკებს, რომელზეც თქვათ წინასწარ რაღაც ინფორმაციული ნორმატივის და სტანდარტის დაცვა არ უწევს ფერმერს. მაგალითად არ ვაზღვევთ ქონებას, სადაც წინასწარვე განსაზღვრული არც ხან საწინააღმდეგო მექანიზმები არსებობს. ანუ წინასწარ განსაზღვრულ რისკებს სადაზღვევო ინდუსტრია როგორც წესი თავის თავზე არ იღებს, ეს არის მაშინ ქველმოქმედება და არა სადაზღვევო ბიზნესი. ამიტომ ამ პროცესში სადაზღვევო კომპანიების აქტიური ჩართულობა, რასაც ქვია სავალდებულო ფერმერების კონკრეტული პროდუქტების სავალდებულო, ჯერ პირველ რიგში როგორც აღნიშნე, აუცილებელია მათი რეგისტრაცია, აუცილებელია რომ მთელი რეგიონების ჭრილში ჩვენ ვხედავდეთ რა ტერიტორიაზეა განლაგებული ეს ჩვენთვის სასურველი ან დასაზღვევის სადაზღვევო რისკები, რა ტერიტორიაზეა ფერმერები, რა ტიპის ესე ვთქვათ ბიზნესი ისინი ახორციელებენ, რა შემოსავლებზეა ზოგადად საუბარი. ფერმერის პასპორტს გულისხმობ. ფერმერის პასპორტს გულისხმობ, რომელიც მე ვიცი რომ თქვენ როგორც ფერმერთა ასოციაციას ძალიან დიდი ხანია უკვე დაწყებული გაქვთ. შესაბამისად, ამ ფერმერების პასპორტი, როდესაც რეგიონებით დავალაგებთ და ეს ამას როგორც წესი სოფლის მეურნეობის სააგენტოები ახორციელებენ და მე მქონდა კომუნიკაცია სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილესთან და აბსოლუტურად ძალიან ესე ვთქვათ კაფეოა მათი ნებაც რომ ეს უნდა გაკეთდეს, ანუ რაც უფრო ვითარდებით, მით უფრო გვჭირდება რეგისტრება. ჩვენც ვიცოდეთ ვინ არიან ჩვენი ფერმერები, ბიზნესის ვინ იღებთ ამით შემოსავალს. წინასწარ როდესაც ეს ყველაფერი დასრულდება და დაალაგდება, უკვე სადაზღვევო ინდუსტრიის მხრიდან მოხდება კონკრეტულად შეთავაზება იმ სხვადასხვა რისკების, რომელიც თქვენ ახლა ესე ძალიან გაღელვებთ და ამის მიხედვით მიიღება გადაწყვეტილება, ანუ მეფუტკრეები რას დააზღვევენ, რა ფასით მიიღებენ ამ დაზღვევას. ასევე ჩვენ ინდუსტრიაში შეგვიძლია ვასწავლოთ ფერმერებს თუ როგორ უნდა მოახდინონ თავიანთი რისკების დაცვა, იგივე საგაზაფხულო ყინვები, რომელიც ვიცი რომ ძალიან გაწუხებთ ესე ვთქვათ და არის მთავარი პრობლემა. ეს ძალიან ბევრ ამას მოაგვარებს ქვეყანაში. როდესაც ადამიანი აკეთებს ბიზნესს და აქვს დაახლოებით წელიწადში 10,000 ან 20,000 ლარი შემოსავალი და ვიცი რომ სადისტრიბუციო ხაზით ნამდვილად დიდი ხელშეწყობაა სახელმწიფოს მხრიდან და ფერმერების პროდუქტებს ვეძებთ რომ სხვადასხვა ესე ვთქვათ ბიზნესებს ეძებთ რომ შესთავაზოთ. ამ კუთხით უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ისინი მიზერულ თანხებს დაზღვევა როგორც წესი არის იაფი, ანუ იმ განსაკუთრებულ დიდ რისკებთან შედარებით, როგორიც შეიძლება დაგემართოს იმ ფინანსურ რისკებთან მიმართებაში, რომელიც შეიძლება დაგემართოს, დაზღვევა ყოველთვის არის იაფი. ხა 20,000 ლარის შემოსავალი რო გაქვს და სადღაც 800 ლარის სადაზღვევო პრემია უნდა გადაიხადოთ თქვენი წლის განმავლობაში, მე ვფიქრობ, რომ ამაზე საერთოდ სწორმა ბიზნესმენმა არც უნდა იფიქროს და ნამდვილად უნდა დაიცვას თავისი ბიზნესი. ამისთვის მივდივართ ისევ იქამდე, რომ უნდა ვხედავდეთ ვინ არის რეალურად ბიზნესმენი დღეს, ბიზნესმენი ფერმერი. ცდით ჩვენს ბაზაზე ამ ყველაფერს და თქვა თქვენ იქნებით ის პირველი, ვინც რეალურად ფერმერების მოთხოვნაზე მორგებულ პროდუქტს ძალიან დიდი ინტერესი გვაქვს ამ ბაზარზე, რომ ჩვენი რაღაცა ინოვაციური მიდგომით ახალი სიტყვა ვთქვათ. ამიტომ მე თქვენთან მიმართებაში 3,000 ფერმერის რეგისტრირებული პასპორტის ნახვის შემდეგ ნამდვილად გამიჩნდა სურვილი, რომ ვიყოთ თქვენ ბაზაზე პირველი კომპანია, რომელიც ამ ფერმერების რეალურ აღრიცხვას, მათთვის სტანდარტიზაციის მიცემის და შემდეგ უკვე ამ კონკრეტული რისკების ესე ვთქვათ დაზღვევას საკუთარ თავზე ვცდით და იქნება მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო საპილოტო პროგრამა, რომელსაც ჩვენ ერთობლივად განვახორციელებთ და ამასობაში სახელმწიფოც თავის მხრივ უკვე დაიწყებს რეალურად ფერმერების რეგისტრაციას და შემდეგ უკვე ინდუსტრია და სახელმწიფო ძალიან რეალურ ახალ რისკებს დაამატებენ იმ კარგ პროგრამას ნამდვილად, რომელიც აქამდე ხორციელდებოდა, თუმცა დანაკლისის შეგრძნება გვაქვს. როდესაც გააქვს დანაკლისის შეგრძნება კონკრეტულ პროგრამაზე, აუცილებლად ის უნდა გააფართოვა. აბსოლუტურად გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეც ვისაუბრებთ უკვე კონკრეტიკაზე. გიორგი, ანუ ვფიქრობ ძალიან საინტერესო იყო. ჩვენ პირველი ეს ვთქვათ, აქ უნდა მინდა რომ დავაანონსო, რომ გვექნება მალე მობილური აპლიკაცია, რომელიც ფერმერებს დაეხმარება ყველა ინფორმაციის მიწოდებაში და სწორედ ერთ-ერთი ინფორმაცია იქნება სადაზღვევო მიმართულება, რომ მათ შეძლონ თავიანთი პროდუქტის დაზღვევა და ის პრობლემები,
ფერმერები, რომლებიც დღეს ჩემ ახალგაზრდა ფერმერებს აქვს, აღარ ექნება. ამის მზაობა აქვს კერძო სექტორს, მზაობა აქვს სადაზღვევო ინდუსტრიას და ასევე სახელმწიფოს. ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ სოფლის მეურნეობის განვითარების მომავალი. მადლობა ნინო ზამბახიძეს, რომ არ წევს მაზანდას ქვევით და ესე განსაკუთრებულად ეხმაურება ყველა თემას. განსაკუთრებით ეს ბოლო პერიოდში რაც მოხდა სტიქიიდან გამომდინარე საქმიანმა დილამ აქაც დაასწრო მოვლენებს და მიუხედავად იმისა რომ ნინოობა ერთ კვირაშია ფაქტიურად დღეს სტუდიაში ნინოობა ქონდა ნინო ზამბახიძის სტუმარი იყო ნინო კობახიძე Global Benefit Georgia-ს მმართველი პარტნიორი და დირექტორი მე მოხარული ვარ რომ იგი ინდუსტრიის სახელით ესე ოპერატიულად გამოეხმაურა ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური სფეროს და დარგის სოფლის მეურნეობის დაზღვევის თემატიკას. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე. დარწმუნებული ვარ საქართველოს მთავრობის სხვა წარმომადგენლები არ შეიტანენ ნეჭვს იმაში, რომ ტევ პირველს საჭირდება შემოსავლები და ბიზნეს მედიას. ჩვენ ამაში სუპერ გამჭირვალეები ვართ. ნინო ზამბახიძეს უსურვებ წარმატებულ შეხვედრას კანადის ელჩთან საქართველოში. საქართველოს კი უსურვებ მალე ჰქონდეს კანადის საელჩო ჩვენს ქვეყანაში და დედაქალაქში. რეკლამის დროა მალე დაგიბრუნდით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის კიდევ ერთი საქმიანი რუბრიკის დრო არის. ივაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ნანიკო რატიანს კატავე ჯგუფის ქსელური გაყიდვების უფროსს მასპინძლობს. იმედია ამ შემთხვევაში უკვე სათაურის სწორად წარმოთქვით ივა დილამშვიდობის მოგესალმები და დიდი მადლობა ნანიკო რატიანიძეს მობრძანებისთვის. დილამშვიდობის გიორგი მივესალმები. თქვენს ტელემაყურებლებს, რადიომსვენელებს ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული გადაცემიდან მე ესე ვიტყოდი და მადლობა იმისთვის, რომ გვეძლევა იმის საშუალება წარმოვადგინოთ ჩვენი ასოციაციის სხვადასხვა წევრები თავიანთი სიახლეებით და უფრო გავამრავალფეროვნოთ, ესე რომ ვთქვათ, მაყურებლისთვის მათი საქმიანობა თუ რა საქმიანობენ და უფრო ზუსტად გაიგონ თუ რას ემსახურებიან და რამდენად შრობატევადია ის საქმიანობა, რასაც დისტრიბუცია ქვია და რა თქმა უნდა წარმოებაც პარალელურად, რადგანაც დღეს ყავს ჩვენ კახური ტრადიციული მეღვინეობის გაყიდვების ჯგუფის უფროსი ქალბატონი ნანიკო საკმაოდ კარგი და დადებითი ადამიანი, რომელიც აგრეთვე არის ჩვენ ასოციაციაში, ესე იგი მხიარულების და ასე ყველაფერი დადებითი მუხტის შემომტანი და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოდით ახლა თემას ძალიან რო არავწდეთ, დავიწყოთ იმით თუ როდის დაიწყო კახურმა ტრადიციულმა მეღვინეობამ და ამ ჯგუფმა საქართველოში მოღვაწეობა და რითი დაიწყო. კარგით. პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს და უსურვებ ყველა საქმიან და პოზიტიურ დილას. შუა დღეს და ასე შემდეგ. დავიწყოთ ახლა კახური ტრადიციული მეღვინეობის დაარსების თარიღიდან. ეს არის 2001 წელი. 2001 წლიდან კახური ტრადიციული მეღვინეობა წარმოდგენილია ბაზარზე და განვლო მან ძალიან ესეთი რთული ეტაპები განვითარებისათვის. დღესდღეობით ჩვენ ვხედავთ უკვე რომ კახური ტრადიციული მეღვინეობა ეს არის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია თავისი წარმოების და რეალიზაციის კუთხით ბაზარზე, არა მარტო შიდა, არამედ ექსპორტის ბაზარზე და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩვენი დამაარსებლის ბატონი ზურაბ ჩხაიძის თავდაუზოგავი შრომის შედეგი და ნაყოფია. ხო, აქვე არ შემიძლია რომ თეორიის სიტყვით არ მივესალმოთ ჩემ მეგობარ ბატონ ზურაბს, რომელიც აგრეთვე გახლავთ ძალიან წარმატებული ადამიანი, როგორც ბიზნესში, აგრეთვე ქართულ სიმღერაში, ქართული სიმღერის კომაგი, მოყვარული, ძალიან კარგი მომღერალი და ადამიანი, რომელიც თავიდან ბოლომდე სისხლით, ხორცით, სულით ყველაფრით ემსახურება ქართულს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ზურაბს. კი, ნამდვილად. მოდით დავიწყოთ 2013 წლიდან, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გარდამტეხი პერიოდი. ეხლა რატო? კახურმა ტრადიციულმა მეღვინეობამ 2013 წელს სოფელ პატარძელში ააშენა საკუთარი ღვინის საწარმო, რომელიც ესე იგი დაინერგა შიგნით თანამედროვე ინფრასტრუქტურა და ექსპლუატაციაში შესვლისთანავე საწარმოში დაინერგა ISO 22000 სტანდარტები, რაც თავის მხრივ გულისხმობს
აშენობს სურსათის უნებლობის მენეჯმენტის ინსტიტუტს. საწარმოს აშენებიდან რამოდენიმე პერიოდში, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღეთ შედეგი ის, რომ დავაკმაყოფილეთ ექსპორტის ბაზარზე ყველა პარტნიორის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა, წარმადობის კუთხით გავზარდეთ ჩვენი, ასე ვთქვათ, პროდუქცია და შემდეგ უკვე ღვინის ქარხანა ავაშენეთ აჭარაში, კერძოდ ქედაში. ამას მოყვა უკვე სოფელ ველისციხეში ღვინის მიმღები ქარხანა და ასევე საბრენდე სპირტების სახდელი ქარხანა. უნდა აღინიშნოს ის, რომ ველისციხეში კატევების ქარხანა არის რეგიონში ყველაზე მძლავრი ქარხანა და რა თქმა უნდა, ეს ქარხნები ყველა, რასაც ახლა ჩამოვთვლი და რაც ჩამოვთვალე, ყველაში აბსოლუტურად დანერგილი არის ISO 22000 სტანდარტები. შემდეგი უკვე ჩვენთვის ესეთი ყველაზე სათუთი და საყვარელი ახალი პროექტი გახლავთ საგურამოში გურამიშვილის მარანი. გურამიშვილის მარანი თავისი კუთხით, ასე ვთქვათ, ფუნქციონალური დატვირთვით წარმოადგენს ისტორიულ, ასე ვთქვათ, ძეგლს. ეხლა რატომ გურამიშვილის მარანი გახლავთ ილია ჭავჭავაძისეული მარანი, რომელიც წლების წინ იქნა მიტოვებული და ფაქტიურად განადგურების პირას იყო მისი საკითხი. მაგრამ კახურმა ტრადიციულმა მეღვინეობამ ითავა ამ გურამიშვილის მარნის, ასე ვთქვათ, რესტავრაცია სრული, აღადგინა ეს ისტორიული მარანი იმავე ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, მოაწყო ინფრასტრუქტურა იმისათვის, რომ სტუმრებს მიეცეს საშუალება დააგემოვნონ ღვინო, სხვადასხვა აქტივობები ჩაატარონ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის კულტურული მემკვიდრეობისა და თანამედროვე, ასე ვთქვათ, ტენდენციების ნაზავი. ეს კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ 100%-ით ემსახურებით ქართულს და ის ნამდვილად მისასალმებელი არის. აქვე არ შემიძლია არ აღვნიშნო, რამოდენიმე წლის წინ დაიწყეთ მოღვაწეობა ხილის გადამამუშავებელი ქარხანა შეიძინეთ, რამდენადაც ვიცი და რაღაც რამოდენიმე ახალი მიმართულება დაიწყეთ ამ კუთხით და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და როდის? ღვინის წარმოების გარდა ძალიან ესეთი წარმატებული პროექტი გახლავთ მინა. კახურმა ტრადიციულმა მეღვინეობამ ქედაში და ჩოხატაურში ააშენა ხილის მიმღები და გადამამუშავებელი ქარხნები. ეს არის უნიკალური ქარხნები, რა თქმა უნდა, კიდევ ხაზგასმით აღნიშნავ ISO 2000 სტანდარტების, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებას და ამ ინსტიტუციის, ასე ინსტრუქციების თანმიმდევრულად განხორციელებას და მიზეზი თუ რატომ, ესე იგი, ჩამოვაყალიბეთ ეს ქარხანა, რატომ ვაწარმოებთ ქართულ, ასე ვთქვათ, ხილს. მიზეზი არის ის, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს ამოუწურავი რესურსი, ესე იგი, უდაოდ ნაყოფიერი მიწა და ჩვენ გვაქვს საშუალება ვაწარმოოთ ნატურალური ქართული პროდუქტი ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენი შიდა ბაზრისთვის, ჩვენი, ასე ვთქვათ, ექსპორტი პარტნიორებისთვის, ხო? აქამდე, როდესაც ეს ხილი ფუჭდებოდა, შეიძლება ფაქტიურად ითქვას, ხო, და გლეხსაც არანაირი ინტერესი არ გააჩნდა იმისათვის, რომ თავისი, ესე იგი, რესურსი 100 და მეტი პროცენტით დაეხარჯა თავის მეურნეობაში. დღესდღეობით უკვე კახური ტრადიციული მეღვინეობა, აგროქედა და აგროჩოხატაური მთელი საქართველოს მასშტაბით იბარებს ამ ხილს. გლეხს გარანტირებული აქვს უკვე, რომ თავისი, ასე ვთქვათ, შრომა უკვე რეალიზებულია. იბარებს ამ ხილს და შემდეგ უკვე აწარმოებს კამპოტი, მურაბა, ჯემი, საწებელები და ასე შემდეგ. 100% ქართული და ხარისხიანი, რაც თავარი არის. არ შემიძლია მოკლედ არ კითხოთ სამომავლო გეგმებზე. აი, ესეთი მასშტაბური წარმატებების შემდეგ, ანუ რაც თქვენ კომპანიას აქვს მომავალში, რას გეგმავს თქვენი კომპანია, მოკლედ თუ შეიძლება რომ ვეცდები რომ მოკლედ ჩავატიო სამომავლო გეგმების შესახებ. სამომავლო გეგმები ისევ და ისევ სამომავლო გეგმებს კარნახობს ბაზარი, მომხმარებელი. ჩვენი სამომავლო გეგმა არის მომხმარებლის დაკმაყოფილება, მომხმარებლის, ასე ვთქვათ, სურვილების დაკმაყოფილება, პროდუქციის ასორტიმენტის ზრდა, ექსპორტის ბაზრების ზრდა, შიდა ბაზრების გაზრდა
გაზრდა და ასე შემდეგ. ჩვენი სამომავლო ერთ-ერთი უკვე დამთავრებული, ასე ვთქვათ, პროექტი გახლავთ თაფლის წარმოება, რომელიც რა თქმა უნდა ნინას, ასე ვთქვათ, ხაზით იქნება წარმოდგენილი. კი, ასევე სამომავლო გეგმებში გულისხმება სასტუმროების მშენებლობა და სხვადასხვა ბევრი პროექტი. მრავალი პროფილით მიდიხარ და წარმატებები მინდა უსურვო კატევე ჯგუფს, წარმატებები მინდა გისურვო შენ და წარმატებები მინდა უსურვო ჩემ მეგობარ ზურაბ ჩხაიძეს ქართულ ჭეშმარიტად ქართულ საქმიანობაში. გვერდებით ივას სურვილებში, მადლობა მას. პარტნიორობისთვის, მადლობა თანაწამყვანობისთვის და მადლობა მას იმისთვის, რომ ყოველთვის ესეთი ხარისხიანი და მნიშვნელოვანი სტუმრები მოყავს. დღეს გქონდა პატივი, რომ ივა ჭყონიასთან ერთად, დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტთან ერთად, გვემასპინძლა ნანიკო რატიანიძესთვის, კატევე ჯგუფის ქსელური გაყიდვების ჯგუფის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ გავდივართ ახლა რეკლამაზე. ჯერ კიდევ გადაცემის პროლოგში დაანონსებული ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭო და მისი პრეზიდენტი მამუკა წერეთელი უკვე კარგა ხანია საქმიანი დილის კულისებშია და იგი ექსკლუზიურად საქმიანი დილის მაყურებელთან შეაჯამებს რიგით მე-20 კონფერენციის შედეგებს, რომელიც გუშინ თბილისის მარიოტში გაიმართა. არ გადაართოთ, რეკლამა მალე გაივლის. ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით რიგით მე-20 შეხვედრა გაიმართა, რომლის ფარგლებშიც საქართველოს Heritage Foundation-ის და Global Finance-ის წარმომადგენლები სტუმრობდნენ. შეხვედრას ამერიკის საელჩოს, კერძო სექტორის, სახელმწიფო ორგანიზაციების, მთავრობის, პარლამენტის უმაღლესი დონის სტუმრები ესწრებოდნენ. შეხვედრა მართლაც ძალიან საინტერესო იყო. პროლოგში ამაზე დეტალურად ვისაუბრეთ. ჩვენთან ერთად არის მამუკა წერეთელი, ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭოს პრეზიდენტი. მე მას მივესალმები. მამუკა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. არ შემიძლია არ აღვნიშნო. მოდი აქაც ვიტყვი, რომ აქაც სუბიექტური ვარ, თუ ეს თქვენთვის არ არის ობიექტურობის განსაზღვრელი, მრავალი წელიწადი, რომელიც მამუკასთან მაკავშირებს და მეგობრობა, მაძლევს საფუძველს თქვა, რომ გამორჩეული რესპონდენტია, მათ შორის მიღმა იმისა, რომ არ დამოვიწყდება ერთ-ერთი ეთერი, ძალიან ის იყო სამთარი თუ არ ვწდებით დისში და ტელეფონით რო ჩამერთო მაქანიდან, ეს ამასაც კი ახერხებს, მაგრამ გაცილებით მეც ახერხებს 20 წელიწადია ამ ქვეყნისთვის და ახერხებს ყველაზე ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ყველაზე რთულ უბანზე, რასაც ქვია ამერიკა საქართველოს ურთიერთობა. მიუხედავად ამდენი დეკლარირებული პოზიტივისა, სამუშაო განსაკუთრებულად ბევრია. გუშინ მაინც განსხვავებით ყველა 19-ს წინას არ დავსწრები ვარ, მაგრამ ნამდვილად ვიყავი 5-6 კონფერენციაზე, რომელიც თქვენი ასოციაციის მიერ არის ორგანიზებული. გუშინ მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ხო მე ასე მგონია. რა მაგარია და რა მაგრები ვართ, რომ ცალკეულ რეიტინგებში ვართ წინ. ასევე ძალიან სწორად აღინიშნა რეიტინგები, სადაც პრობლემატურია საქართველოს პოზიციონირება კონკრეტული თემებით, მაგრამ თავარი და ეს რამდენიმე პანელზე გაიშალა. რას აძლევს საქართველოს რეალურად ამ რეიტინგებში წინა პოზიციებზე ყოფნა და რამდენად იყენებს ეს ქვეყანა საიმისოდ, რომ გამდიდრდეს და მისი კეთილდღეობა გაიზარდოს. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სწორედ ეს იყო ჩვენი მთავარი თემა დისკუსიის, რომ როგორ ვთარგმნოთ ეს წარმატებები ამ რეიტინგებში რეალურ საქმეებში. პირველ რიგში მე ვთვლი, რომ ამ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, ამაზე გვისაუბრია, არის ალბათ მარტო მე არ ვთვლი ასე, უმუშევრობა. ეს არის ჩემი აზრით ეროვნული უსაფრთხოების თემა, ეს არის ეკონომიკური განვითარების თემა, ეს არის საქართველოს სახელმწიფოებრიობის გადარჩენის თემა, იმიტომ რომ ეს უკავშირდება დეპოპულაციას, ადამიანების წასვლას ამ ქვეყნიდან და ასე შემდეგ. აი ამ პრობლემის მოგვარება, უმუშევრობის მოგვარება შეუძლებელი იქნება უცხოური პირდაპირ ინვესტიციების გარეშე. უცხოური ინვესტიციების მოზიდვის ერთ-ერთი მექანიზმია ის, რომ წარადგინო ქვეყანა პოტენციურ ინვესტორებთან. აი ამ წარდგენის პროცესის ერთ-ერთი ელემენტია ამ რეიტინგების ჩვენება, აი ამ პოზიციონირება, დიახ. ამ მხრივ ეს პოზიტიური საკითხია, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორ გადავაქციოთ აი ეს პოზიტივი იმის მერე რაც ინვესტორი ჩამოვა, შეხედავს საქართველოს გამარჯვებას, შეხედავს სხვა ინვესტორების გამოცდილებას ამ ქვეყანაში,
ასევე შეხედავს სხვა გარემოებებს, ბუნებრივია ეს საერთაშორისო ურთიერთობების საკითხები იქნება, უსაფრთხოების და ასე შემდეგ. მხოლოდ ამის მერე იღებს გადაწყვეტილებას ინვესტორი. სწორედ ამაზე იყო საუბარი, რა უნდა ვქნათ იმის გარდა, რაც უკვე მიღწეულია აი ამ რეიტინგების თვალსაზრისით, რომ სწორედ ეს პროცესი დავაჩქაროთ ინვესტიციების მოზიდვის და ამ ქვეყანაში სამუშაო ადგილების შექმნის. მიუხედავად იმისა, რომ თავად პარტნიორებთან ერთად კვლავ ჩართული იყავი კონფერენციის მომზადებაში, სადაც ქვაკუთხედი და მთავარი თემა თავიდანვე ნაპოვნი და სწორად განსაზღვრული იყო. პირადად მე იქნებოდა ეს ენტონი კიმის თუ სხვების ასე ვთქვათ პრეზენტაციები, მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემთვის ბევრ რაღაცაში სუფთა ლექცია იყო, იმდენად საინტერესოდ მოდიოდა ეს ყველაფერი, მაგრამ პრეზენტაციები და რეკომენდაციები, ასევე სხვა პანელისტების მამუკა ცხადია, მოდიოდა. თავად რა აღმოაჩინე, რა გამოსავალი ამ ყველაფრიდან. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მიზანი რა იყო, იცით რომ რა თქმა უნდა მოგვესმინა არა მარტო სამთავრობო სტრუქტურების, არა მარტო იმ ორგანიზაციების, ვინც რეიტინგებს აკეთებს, არა მარტო საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების, არამედ ბიზნესის წარმომადგენლებისთვისაც. ხშირად ეს ხმა კარგად არის მის ეს ხმა ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლებს ბოლომდე, ან ყველას არის მის ყოველ შემთხვევაში, განსაკუთრებით ვიტყოდი ალბათ აღმასრულებელ ხელისუფლებას უკეთესად ესმის, მაგრამ პარლამენტს და სხვა შტოებს ხელისუფლებისას მემგული საერთოდ არის მის, ან ცუდად ესმის. და აი ჩვენი ამოცანა სწორედ ეს იყო, რომ ეს ხმა რაღაცნაირად ის ტკივილი, რომელიც ბიზნეს სამყაროს ქვეყანაში ბიზნესის წრეებს აქვს, რაღაცნაირად მათაც თავისი წვლილი შემოიტანათ ამ დისკუსიაში, რომელიც ქვეყნის განვითარებას ეხება და ამ ადამიანებმა ძალიან ბევრი იციან და გაცილებით მეტი იციან ხშირად ვიდრე იმ ადამიანებმა, ვინც პოლიტიკას ქმნიან, იმიტომ რომ ისინი არიან ადამიანები საბოლოო ჯამში, ვინც სამუშაო ადგილს ქმნის. ეხლა რომ დავფიქრდეთ, საქართველოში რამდენი სამუშაო ადგილია, რომელიც აძლევს ადამიანებს საშუალებას, რომ მუდმივი ხელფასი კონდეს, ხო? რაღაცა ძალიან პატარა ციფრია, ახლა ზუსტად არ ვიცი ამ წუთას რამდენია, მაგრამ რამდენიმე წლის წინ ახსოვს 600-700 ადამიანი იყო, ვინც საშემოსავლო გადასახადს იხდიდა. მე არ მგონია, რომ ძალიან დიდი ცვლილება იყოს ამ მიმართულებით. და აქედან ნახევარი სახელმწიფო სექტორში მუშაობს. აი ეს მეორე ნახევარი არის ის ადამიანები, რომლებიც კერძო სექტორის არის მიერ არის დასაქმებული და აი ამ ადამიანებთან მუშაობასთან უფრო მეტად საჭირო ალბათ გავიგონოთ ამ პოტენციალი რაოდენობის გააზრდის სახელმწიფო სამსახურებიდან განსხვავებით. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ სახელმწიფოს აპარატი მეტად ვეღარ გაიზრდება თუ არ შემცირდება, ხო? უკეთესი იქნება თუ შემცირდება ალბათ. გუშინდელი დისკუსიიდან არის, მაგრამ იმ სინქრონებიდან და იმ კომენტარებიდან რაც მათ შორის ჩვენს ეთერში მოვისმინეთ, იყო კონკრეტული რჩევები მათ შორის აი ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებზე და იყო ესეთი ფრაზა, რომ ვაშინგტონს უნდა გასწრენ ბიზნესები და უნდა იყოს უფრო მეტად კონკრეტულ ქალაქებზე ორიენტირებული, რომელიც არ არის თქვათ დედაქალაქის წარმომადგენლობა. კიდევ რა შეგვიძლია უკვე საქმიანი დილის მაყურებელს გავუზრდეთ? ბევრჯერ ამ ეთერში ვთქვამს, მაგრამ გუშინ ამ ყველაფერზე უკვე პოლიტიკაში დაპაუზებულმა და ბიზნესში გადაბარგებულმა ირაკლი ალასანიამაც ისაუბრა. ადამიანები ნელა ხვდებიან, რა თქმა უნდა, იმას რომ ვაშინგტონი არ არის ამერიკა მარტო და ეს პოლიტიკური ურთიერთობების სიღრმე ძალიან კარგად არსებობს და ვითარდება, მაგრამ ეს საქმიანი ურთიერთობების, სავაჭრო ურთიერთობები ვერ მიყვება პოლიტიკური ურთიერთობების თემს, ჩემი აზრით და ეს იმის გამო რომ ალბათ რა თქმა უნდა ბოლომდე პოტენციალი ამ ხრივად თვისებული არ არის, ამერიკის პოტენციალს გულისხმობს. სხვადასხვა ობიექტურები უნდა ვიყოთ და აი საელჩო, საქართველოს საელჩო ამერიკის შეერთებულების ძალიან გააქტიურდა ამ მიმართულებით და ყველა რეგიონებში უკვე ცდილობენ ყველგან შეუძლებელია, მაგრამ რამდენიმე საინტერესო ადგილას უკვე მოახერხეს გასვლა ჩვენ რაღაც ამ მიმართულებით თანამშრომლობთ და ვითანამშრომლობთ ალბათ მომავალში, იმიტომ რომ არაფერი ისე არ წარმოადგენს უკეთესად, რა თქმა უნდა, საქართველოს იქ, როცა ყველა ხედავს, რომ რაღაცა ძალისხმევა არის ერთობლივი, როცა კერძო სექტორი, სახელმწიფო, თქვათ ასე შემდეგ. ეს თვითონ სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში ბიზნესისთვის რჩევა ერთია და ბიზნესიდან წამოსული რჩევა სახელმწიფოსთვის ერთია, მაგრამ რა იყო ის შუალედური ზღვარი, რომელიც სახელმწიფოს საქმეს, თუნდაც საელჩოს დახმარებით და ბიზნესის აქტიურობას უკვე განსაზღვრავს უკეთესი შედეგებისათვის. აქ რამდენიმე საკითხი უნდა გავყოთ, ალბათ ერთია თვითონ აქ რა არის გასაკეთებელი. ხა ყველა ითქვა იქ კონფერენციის განმავლობაში, რომ
და ეს ყველა რეიტინგში ჩანს, არის რაღაც საკითხები, სადაც საქართველოს წინ არის საკითხები, სადაც საქართველოს უკან არის. მაგალითად, ხა ინოვაციების მიმართულებით აქვს პრობლემები. ბენკროპსიის რაღაც გაკოტრების თემა, ინფრასტრუქტურა ბოლომდე არ არის საკმარისად განვითარებული. რაც თავარია, ძალიან ბევრი საუბარი იყო სამართლებრივი და სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობაზე და დავების გადაწყვეტის სისტემაზე. ეს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ქვაკუთხედია ბიზნესისთვის ქვეყანაში შემოსვლის, რომ იყოს დამოუკიდებელი ბიზნეს დისპუტების, ასე ვთქვათ, ბიზნეს დავების გადაწყვეტის რაღაც მექანიზმები, როგორც ბიზნესებს შორის, ისე ბიზნესსა და სახელმწიფოს შორის. ეხლა არის რაღაც გეგმები ამ მიმართულებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე ბევრი საუბარი იყო. ეს არის აქ რაც არის გასაკეთებელი და მეორე, როცა უკვე ესაც გაკეთებულია და სხვა რამე რაც უკვე გაკეთებულია რა და ესაც რო გაკეთდება, აი ამ ყველაფრის გარეთ გატანა და იქ კომუნიკაცია. ასე იგი ორი რაღაცაა მთავარი, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით და სახელმწიფო უნდა გააკეთოს ერთი ის, რომ აქ ეს მოაგვაროს ეს პრობლემა, ბუნებრივია. და მე უნდა იმუშაოს ყველასთან, აქ ბიზნესის როლიც დიდია, ჩემს აზრით, კომუნიკაციის სტრატეგია ყველას ხონდეს. და გასაკვირველია. ისევ რეიტინგებთან უნდა მივიდე, ანუ რეიტინგები ინდიკატორია რეალურად იმის, რომელიც აჩენს რა პრობლემა არის და სად არის პრობლემა თუ, ანუ ხშირად ამ სტუდიაში თან ბევრჯერ მომისმენი აზრი, რომ რეიტინგებზე გვაქვს სწორება რეალურად თითქოს, მაგრამ რეალურად ეს მოიცავს იმას, რომ ანუ ის აჩენს იმ პრობლემას, რომელიც ამ შემთხვევაში რეიტინგებს თუ ანუ რეიტინგების გამოსწორებისთვის არის რაღაცები გასაკეთებელი, თუ რეიტინგები იქეთ გვაჩვენებს რა უნდა გამოვასწოროს. ჩემს აზრით გვაჩვენებს რაღაცებს, ახლა ყოველთვის ობიექტური არ არის გააჩნია, რას უყურებს, მაგალითად ის doing business-ი რო არის, ბიზნესის სიადვილის ასე ვთქვათ შეფასება. იქ საკმაოდ ვიწრო სპექტრია საკითხების, რომელზეც რაც ქაღალდზე დაწერილი თუ არის კანონი, ძირითადად ესეა, პრინციპში ეს ითვლება, რომ კარგია და თუ კანონი უკვე დაწერილია, მაგრამ როგორ სრულდება ეს კარგად შეფასებული არ არის. არის სხვა, მაგალითად კონკურენტუნარიანობის ინდექსი არსებობს, აი ეს სოფლიო ეკონომიკური ფორუმის, რომელიც საქართველოს მაგალითად ბევრად უფრო უკან არის ვიდრე სხვა რეიტინგებში. იმიტომ რომ იქ ფასდება უფრო ფართე სპექტრი საკითხების, მათ შორის ეს ინოვაციები, რაც ვახსენეთ, განათლების სისტემა და ასე შემდეგ. ქვეპუნქტები კიდე ცალკე ჩაჭრეს. რა თქმა უნდა და აქ საკითხი რაში მდგომარეობს, ერთ ინდექსს არასოდეს არ უნდა უყუროთ, ყოველთვის უნდა უყუროთ ინდექსების სპექტრს და შევაფასოთ მდგომარეობა დღევანდელი ქვეყნის აი ამ სპექტრის მიხედვით. თორე შეიძლება რაღაც ერთ ინდექსში მართლაც გაიხადო მიზნად, რომ აი წაეწიო წინ ამ ინდექსში და რაღაცები მოაგვარო და წახვიდე წინ ამ გარკვეულ ინდექსში, მაგრამ არსებობს სხვა ინდექსები, რომელშიც ვერ წახვალ წინ თუ სიტყვაზე ეს საკითხები არ მოაგვარე, მათ შორის სასამართლო და ასე შემდეგ დავების გადაწყვეტის სისტემა ძალიან მნიშვნელოვანი, ამას ხაზს უსვამ კიდევ ერთხელ. ამაზეც მიდის საუბარი, რომ შესაძლოა იყოს უკვე არბიტრაჟის თემა განვითარებული. ეს რამდენად იქნება ამერიკიდან გადმოსახედიდან და იქაური ბიზნესების გადმოსახედიდან, რამდენად ხედავთ პერსპექტივას ამისას და ეს იქნება თუ არა მნიშვნელოვანი როლი და გამსაზღვრელი მომდევნო გადაწყვეტილებებში? მე ვფიქრობ, რომ იქნება, იმიტომ რომ ამაზე დიდი ხანია მე პირადად ყოველთვის. თქვენ მოგისმენიათ ამაზე ჩივილები მაგალითად? მოგისმენია და მეც ხშირად მქონია საუბარი ამ თემაზე ბევრთან, მათ შორის როგორც სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებთან, ისევე ბიზნესებთან, რომ მათთვის ეხლა აქ მარტო იმაზე არ არის, თქვა, როცა რაღაც სკანდალური ამბავი მოხდება და უკვე დაჯახება რაღაც ისეთ სიღრმეში შედის, რომ მე უკვე გამოსავალი მომძებნა ძნელია. აი მანამდე სანამ საქმე, მანამდე შეიძლება ძალიან ბევრი პრობლემის მოგვარება და ალბათ აი ეს რაღაც მექანიზმები ამისა უნდა არსებობდეს. არბიტრაჟი ერთ-ერთი ასეთი მექანიზმი და რაც უფრო დამოუკიდებელი და რაც უფრო ძლიერი იქნება არბიტრაჟი, ხანდახან იმაზეც არის ხოლმე საუბარი, იქნებ მოვახერხოთ და უცხოელ ასე ვთქვათ არბიტრებს მივცეთ ამ მოსამართლებელიც იყოს. ხო, დამოუკიდებლები იყვნენ ეს ადამიანები. ბევრი აკეთებს სხვადასხვა რაღაც არის ქვეყნები, სადაც ესეთი ამბავი ხდება, იყენებენ ბრიტანულ სამართალს და ჩამოყავთ ბრიტანელი შემდეგ ან სხვა ამ სამართლის სპეციალისტები იგივე. სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებშიც არის გამოყენება, არაბულ ქვეყნებში. კიდე ერთი არის, რა თქმა უნდა, ხა არის რაღაც ესეთი საკითხები, რომელიც აი ბიზნესი აწყდება რაღაც პრობლემას, თქვათ, უნდა მისი მოგვარება, მაგრამ ეს პროცესი მოგვარების ზოგჯერ არის სურვილი, რომ მოგვარდეს სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, მაგრამ ძალიან ბევრი დრო აქვს. ნუ ეხლა ეს უკვე მართვის და აი ამ სინქრონიზაციის პროცესის მართვის მოგადას ხო ბიუროკრატიული პროცესების და რაღაცნაირად საკითხია მახსენდება ერთ სტატია იყო სულ ამას ხშირად ვიმეორებ Wall Street Journal-ში რამდენიმე წლის წინ წავიკითხე ერთ-ერთი კომპანია მაღალი ტექნოლოგიების გადავიდა სამუშაოდ დუბაიში ადრე მუშაობდნენ ინდოეთში
იმიტომ რომ ბიუროკრატიის აი ამ ნელმა პასუხმა მათ რაღაც პრობლემებზე აიძულეს ხალხი რომ გადასულიყო დუბაიში და მაგალითი მოყავს ფრანგული კომპანია იყო სხვათა შორის და დილის 10 საათზე აღმოჩინეს რაღაც პრობლემა რეგულაციაში დაურეკეთ კაცი ყובה ვინც არის ამ კომპანიის მფლობელი დაურეკა რეგულატორს ასე ვთქვათ დუბაიში და უთხრა რომ ასეთი პრობლემა გვაქვს ცოტა ხანში შემოგეხმიანებით უთხრას და გამიხილავთ ამ საკითხს იმავე დღეს 3 საათზე დაურეკეს და უთხრეს რომ ეს რეგულაცია უკვე აღარ არსებობს აი ასეთ აი ამ ტემპით რომ მუშაობს იქაური ბიუროკრატია აი ასე იწევს იმას რომ შეხედეთ ახლა თქვა სიტყვაზე დუბაიში განვითარების ტემპს და ასე შემდეგ ხა სხვა მომენტებიც არის გასაგებია მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ასე რომ რა ვიცი აი ეს საკითხები ხა ცოტა კონფერენციის იმას გავხდით მაგრამ რახან გავხდით ის დღეს მიმგზავრებით ამაღამ გეგმები მიუხედავად იმისა რომ სულ კავშირზე ვარ და არის კავშირი არ გაწყდება და ისევე როგორც ჩვენი პარტნიორობა მაინტერესებს გეგმები უახლესი რა იქნება თუნდაც follow-up ამ კონფერენციის ცოტა ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად ის შედეგები რომელიც ინტელექტუალური ასე შედეგები რაც გვაქვს საკითხები რაც განიხილა ასე შემდეგ რაღაცნაირად თავი მოუყაროთ და რაღაც ძალიან მოკლედ ძალიან ისე კონცენტრირებულად ერთ-ორ გვერდზე დავწეროთ რომ ეს რეკომენდაციები მივაწოდოთ ყველას ვისაც შეიძლება ეს დაინტერესოს. Forbes-იც გამოვაქვეყნეთ დროისო. და ეს ერთი რაც გვინდა გავაკეთოთ. მეორე ეს პირდაპირ ამ კონფერენციასაც უკავშირდება. ხალხაშორის გუშინ ძალიან საინტერესო იყო, არ ვიცი მოახერხეთ თუ არა ამ ნაწილის მოსმენა, მაგრამ ძალიან დიდი და საინტერესო კომპანია შემოდის საქართველოში ჰოსპიტალების მართვის და ისინი მათთან მუშაობა, იმიტომ რომ ეს რაზეც ახლა ჩვენ ყველაფერს ვლაპარაკობთ, მათ შორის ინვესტიციების მოზიდვაზე. ხო, რომ ჯანმრთელობა თუ არა აქ ადამიანებს, არც ინვესტორი მოვა და არც აქაური ადამიანი, ვერც აქაური ადამიანი გაძლებს დიდხანს. აი ამ ახალ მიმართულებებზე ბიზნესის გავაღრმავებთ ალბათ ასე ვქოთ მუშაობას და ხანდაშორის ოქტომბერში კიდე დაგეგმილია სავაჭრო მისიის ჩამოყვანა ამერიკული კომპანიების რაღაც დიდი ჯგუფი ჩამოვა 15-20 ალბათ კომპანია სადღაც ოქტომბრის მეორე ნახევარში ეს იქნება ჩვენი მუშაობის ერთი მიმართულება კიდე და წლის ბოლოს ალბათ კიდე რაღაც პატარა მოღოლიზებას ვაშინგტონში ჩავატარებთ. მამუკა წერეთელი ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭოს პრეზიდენტი ვსტუმრობდა მასთან ერთად ვასრულებთ ჩვენს დღევანდელ საქმიან დილას სულ მალე დაიწყება ქალების ნარატივი საკმაოდ საინტერესო და ენერგიული, როგორც ეს ყველაფერი გვანცალაღიძეს ახასიათებს. დაელოდეთ ბექა ბაციკაძეს, რომელიც საქმის კურსში ჩაგაყენებთ დღის 3 საათზე და ღამე 11-ის ნახევარზე ბიზნესის და ეკონომიკის ძირითად მოვლენებთან დაკავშირებით. ხვალ დილის 8 საათამდე გემშვიდობებით ანა ლაპიაშვილთან ერთად. დიდი მადლობა.